ჩვენი აზრები ჩვენი არ არის. ყველაფერი რაც ჩვენ სივრდილი ხდება, სოცმედია, ტრადიციული მედია, ის ნარატივები რაც ტრიალებს, რასაც ჩვენ კონტენტს ვეძახით, ყველაფერი უზრუნველყოფს იმას, რომ იკარგება ჩვენი რეალური მე. როგორ უნდა მივხვდე რომ ადამიანი მატყუებს? ძალიან ბევრი შეცდომაში შედის და მთავარ ყურადღებას აქცევს იმას თუ რას ამბობს ადამიანი. ყველი იმალება დეტალებში და უფრო მეტად იმალება იქ თუ როგორ ამბობს. მიჩნეულია რომ 86% ჩვენი კომუნიკაციის არის სხეულის ენა. მეორე რაც ზუსტი არის, ეს არის მიკროექსპრესია. ანუ ეს არის წამზე ნაკლები დროის განმავლობაში შენი სახის გამომეტყველება. არსებობს რაღაც ზონები, რაღაც სექტორები და ის აქტივდება შენგან დამოუკიდებლად. უბრალოდ ამის მანიპულაცია შეუძლებელია. ლაშა პატარაია кейსის დაფუძნებელი სიცრუის თეორიის პროგრამის ავტორი და ადამიანი, რომელიც 15 წელზე მეტია სამხედროებს, სამართალდამცავებს, დიპლომატებს, უმსხვილეს კორპორაციებსა და ბიზნეს პერსონებს ასწავლის, როგორ ამოიცნონ ტყუილი, მართონ მოლაპარაკებები და დაიცვან თავი მანიპულაციისგან. ეს არის ერთი ბრძოლის თეატრი. რეალურად იცვლება შენი ხედვა და ვეღარაფერს ვეღარ უყურებ ისე, როგორც აქამდე. ეს მაგალითად როგორც ახლა შენზე ხარ, ჩაკეტილი სხეულის ენა და არაკომფორტულად გზნობ თავს თუ ბუნებრივად ხარ. და თავდაჯერებული და ქარიზმატული როგორ უნდა გამოჩნდე? კვლევებითაც არის დადგენილი, ადამიანის ჩქარი საუბარი არ აღიქმება ავტორიტეტულად. როცა ხშირად ამბობ რას, ესეც აგდებს შენს პოტენციალს წარმოჩინდე უფრო თავდაჯერებულად. ყველაფერი მოლაპარაკებაა. თუ ვამბობთ იმას, რომ ყველაფერი არის მოლაპარაკება, ამას ჭირდება მომზადება. ბედსამსახურებში ტექნიკები, რომლებიც გამოიყენება მოლაპარაკებებისთვის, გაცილებით უფრო ვალიდური, ეფექტიანი და შედეგიანი არის, ვიდრე ბიზნეს წიაღიდან წამოსული ტრენინგები. როდესაც შენ არ შეგიძლია გაიტანო შენი ინიციატივა ხელმძღვანელობასთან, როცა ხდება ინციდენტი, ვისი ბრალია? ეს იქნება ისევ შენი ბრალი. და როგორ უნდა გამოვასწორო ეხა ეგ? ლაშა, მადლობა რომ ესტუმრე. პირველ რიგში კითხავ ეგეთ რაღაცას. იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა პირველად გისმენს, როგორ გააცნობდი შენს თავს, რა საქმიანობ და რატომ არის დღევანდელი ჩვენი თემა მნიშვნელოვანი? მოგესალმები, მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ ვიტყვი ძალიან ჩემს შესახებ. 16 წელია რაც ვამზადებთ სამხედროებს, სამართალდამცავებს, უმსხვილეს კორპორაციებს, დიპლომატებს და მათ შორის სტუდენტებს სხვადასხვა სფეროდან, თუნდაც ბიზნეს პერსონებს. თემებზე, რომლებიც არასოდეს ყოფილა ასე ხელმისაწვდომი. 16 წლის წინ შევქმენი ორგანიზაცია, რომელიც ცნობილია როგორც кейსი და რომელიც არის პირველი და ერთადერთი ორგანიზაცია თავის სპეციფიკით. თავიდან мотиваცია ჩვენი იყო ის, რომ ყველაზე უცხო დომეინი, როგორც არის კიბერუსაფრთხოება, შემოგვეტანა ქვეყანაში და ამას მივახციეთ ძალიან ბევრი ცნობიერების კამპანიის შედეგად და მეორე თემა იყო ის, რომ დაზვერვის და ეროვნული უსაფრთხოების თემები გაგვეხადა ხელმისაწვდომი სამოქალაქო პირებისთვის. ანუ ეს ადრე აღქმული იყო როგორც დეფიციტური და ხურული ცოდნა და ამ დროს ძალიან კრიტიკული იყო უსაფრთხოებისთვის, რომ სამოქალაქო პირებს ქონოდათ დაშვება და შესაძლებლობა, რომ ესწავლათ ეს სპეცდისციპლინები. ძირითადად ჩემი კარიერა უკავშირდება დაზვერვას, კიბერუსაფრთხოებას და სწავლებას ამ მიმართულებებით, მათ შორის ციფრულ ინოვაციებზე ვმუშაობთ, ციფრულ ტრანსფორმაციაზე, თუმცა მთავარი რაზეც ვაკეთებთ ფსონს, ეს არის ცნობიერების ამაღლება, კვალიფიკაციის ამაღლება, ტრენინგები, რათა შეიქმნას ის რესურსი, რომელიც როგორც უსაფრთხოების პრობლემებს მოაგვარებს, ისე შექმნის ფანჯარას და ნიადაგს ახალი ინოვაციების. იმიტომ რომ პასიური დამკვირვებლის როლი, საიდანაც უბრალოდ ვაკრიტიკებთ პრობლემებს, ეს არასდროს არ ყოფილა ჩემთვის მისაღები და სულ მინდოდა რომ რაღაც ქმედითი გაგვეკეთებინა და ერთ-ერთი მთავარი დევიზის ჩვენი არის ის, რომ არსებობს ერთზე მეტი გზა ემსახურო შენს ქვეყანას და ნაცვლად იმისა, რომ რაღაც უბრალოდ პრობლემებზე გველაპარაკა, ჩვენ ქმედითი ნაბიჯები გადავდგით და ამ ნაბიჯებში სწორედ ტრენინგი იყო გადამწყვეტი მომენტი, როდესაც შემოვიტანეთ ეს კომპეტენცია, შემოვიტანეთ უცხო დომეინები და შევქმნით ნიადაგი. თუმცა მაინც პირველი мотиваცია იყო სუბიექტური, იყო ძალიან ისეთი პატრიოტულ სენტიმენტებზე აგებული, იმიტომ რომ ჩემი კარიერა უკავშირდება 2008 წლის მოვლენებს, როდესაც კიბერუსაფრთხოების კუთხით მუშაობდი, სფეროში, რომელიც საქართველოში უბრალოდ არ იყო, სიტყვა კიბერიც არ არსებობდა და მაშინ დავინახე ყველაზე წვავეთ ფანჯარა იმისა, რომ არანაირი ტექნოლოგია, არანაირი ცოდნა ამ სფეროში არ არსებობდა და როგორც კიბერუსაფრთხოებაზე, ისე დაზვერვის მიმართულებით, ჩემთვის პერსონალურად მნიშვნელოვანი იყო, რომ გამეკეთებინა ეს სიახლე საქართველოში დამენერგა. გასაგებია. შენ გაქვს ტრენინგები სხვადასხვა მიმართულებით და ერთ-ერთი პოპულარული არის სხეულის ენა და მოლაპარაკებები, ხო სწორია? მაინტერესებს აი ადამიანი, რომელიც მოვა შენთან,
ყველაზე ხშირად აი რატომ მოდიან ხოლმე რა, აი რისის სწავლა უნდათ ყველაზე ხშირად და მაინტერესებს აი ადამიანი რომელიც სრულად აითვისებს იმ მეთოდებს და ასე ვთქვათ ხრიკები არ ვიცი ხრიკები უნდა უწოდო თუ არა, მაგრამ აი მეთოდებს და იმ ცოდნას რომელსაც სრულად აითვისებს, აი როგორ შეიცვლება მისი ცხოვრება და აი როგორი გახდება, აი A და B ვარიანტი რო განვიხილო, როგორი იყო და აი როგორი გახდება. კეთილი. პირველი мотиваცია თუ საუბრობთ უშუალოდ სხეულისანის კურსზე არხეთ, ჩვენ გვაქვს 12 სპეცდისციპლინა, ესენი არის დაზვერვა, კიბერუსაფრთხოება, ანტიტერორიზმი, სამხედრო მომზადება და სხვა და სხვა. თავდაპირველად არ იყო ჩანაფიქრი ის, რომ ეს მიმართულება მე უნდა წამეყვანა. რიგმა მიზეზებმა მაიძულა, რომ უშუალოდ მე ჩავრთულიყავი ამ მიმართულებით და შევქმნი პროგრამა სიცრუის თეორია. სიტყვა ხრიკების გამოყენება, როგორ თქვა, ინდიკატორია იმისა, რომ საქართველოში და არა მარტო ეს თემა დაკავშირებულია манипуляციებთან და ასე ვთქვათ ბინძურ მეთოდებთან. რეალობა სხვანაირია. ჩვენ არ ამოვდივართ იგივე სფეროდან, როგორც არის მაგალითად დაზღვევა, საბანკო ტრენინგები, კერძო სექტორში პოპულარული ტრენინგები გაყიდვებზე და იგივე მოლაპარაკებებზე. ჩვენი ამოსავალი წერტილი არის უსაფრთხოების სფერო. ჩვენ გვიჯერა, რომ უსაფრთხოების სამსახურებში, სპეცსამსახურებში ტექნიკები, რომლებიც გამოიყენება მოლაპარაკებებისთვის, გაცილებით უფრო ვალიდური, ეფექტიანი და, როგორ თქვა, შედეგიანი არის, ვიდრე ბიზნეს წიაღიდან წამოსული ტრენინგები. ეს ერთი. თავდაპირველი ამის კონტექსტი იყო, ну, რა თქმა უნდა, ჩვენი უსაფრთხოების პროფილიდან გამომდინარე, დაკითხვა, გამოკითხვის ტექნიკები, ინფორმაციის ექსტრაქტირება, უფრო აი უსაფრთხოების პერსონალზე ვაგებდით ხოლმე ამ სწავლებას, მაგრამ წლების წინ გავაკეთეთ ამის ტრანსფორმაცია, იმიტომ რომ დავინახეთ მოთხოვნა უზარმაზარი, რომ ადამიანებს ჭირდებოდათ რბილი უნარების განვითარება. მათ შორის პირველ რიგში უსაფრთხოებაში. ნახე, რაც არ უნდა კარგი პროფესიონალი იყო, ნიშნულობა არ აქვს, იქნება უსაფრთხოების სფერო, ბიზნესის ნებისმიერი მიმართულება, ხო? და ალბათ ბევრი ყავს ადამიანი გარშემო, რომელიც ძალიან კარგი კომპეტენციის არის, მაგრამ რატომღაც ვერ აღწევს წარმატებას, ვერ ვითარდება კარიერულად, ვერ ადის შემდეგ საფეხურებზე, ან ვერ აღწევს ბიზნესში იმას, რისი გაკეთებაც ამდენი ხანია უნდა. ხშირად ჩვენი წარმატების, ასე ვთქვათ, გამსაზღვრელი ფაქტორი არ არის მხოლოდ ის კომპეტენცია, რაშიც პოზიციონირებთ. რბილი უნარები არის თანაბრად მნიშვნელოვანი შენი წარმატებისთვის. უსაფრთხოებაში მაგალითად, როდესაც შენ არ შეგიძლია გაიტანო შენი ინიციატივა ხელმძღვანელობასთან, რომ რაღაცა კონკრეტული კონტრზომა, პირობითად ვთქვათ, კიბერუსაფრთხოება, ხო, აი მაგალითად არც ერთი ხელმძღვანელი არც ბიზნესში და არც საჯარო თუ ძალოვან სექტორში არ იღვიძებს იმაზე ფიქრით, რომ აი მოდი ახლა დავხარჯოთ $150,000 რაღაცა CM-ზე, ან რაღაცა firewall-ზე, ან რაღაც სისტემაზე, ხო? მაგრამ როდესაც უსაფრთხოების პროფესიონალი სთავაზობს ორგანიზაციას, რომ აი ჩვენ გავზომეთ რისკები და გვჭირდება ზუსტად იცის, დარწმუნებულია, რომ თუ ეს გადაწყვეტილება არ დანერგა, თუ ეს პროცედურა არ შექმნა ორგანიზაციაში, ხო? აუცილებლად მოხდება რაღაცა პრობლემა, რაღაცა შეიძლება ფატალური ზიანიც მიიღოს, ხო, ორგანიზაციამ. ამის და მიუხედავად, როდესაც ის თავაზობს ხელმძღვანელობას, რომ აი ჩვენ გვჭირდება ესა და ეს ინსტრუმენტები, რომ უსაფრთხოება უზრუნველყოთ, ძალიან ხშირია ხოლმე, რომ ისინი ვერ ახერხებენ ამ ინიციატივის გატანას. შესაბამისად, როცა ხდება ინციდენტი, ვისი ბრალია? უსაფრთხოების პროფესიონალის, რომელმაც უთხრა ხელმძღვანელს, რომ უნდა რაღაც გადაწყვეტილების დანერგვა, რომელიც აარიდებს ორგანიზაციას რისკებს, მისი ბრალია თუ ხელმძღვანელის, რომელმაც არ დაუჭირა მხარი ამ ინიციატივას. ძალიან ბევრს გონია რომ ხელმძღვანელის. რეალურად ჩვენი პოზიცია არის ეს, რომ შესაძაც ხარ შენ სფეროში, შენი კომპეტენციის მნიშვნელოვანი ნაწილი არის როგორ დაასაბუთებ რაღაც ინიციატივებს, რასაც შენ აკეთებ. და როცა მოხდება ინციდენტი, ეს იქნება ისევ შენი ბრალი. ერთ-ერთი мотиваცია მოგრეთ იყო ეს, რომ ადამიანებს შეძლებოდათ საკუთარი სიმართლე გაიტანათ. და ამიტომაც ეს ძალიან შორს არის ხრიკებისგან და манипуляციისგან. ჩვენ ვახდენთ იმას, რომ ადამიანებში ის პოტენციალი, რაც არსებობს, ის კომპეტენცია, რაც არის, წარმოვაჩინოთ საუკეთესო ფორმით, საუკეთესო გზებით და მეთოდებით და თან ისე, რომ ამაში არ იყოს აცდენა აუთენტურობასთან. ანუ შენ რაც ხარ რეალური კოუჩინგის შედეგად თუ ვიღაცამ რაღაცა ტექნიკები ან ხრიკები როგორც შენ თქვი გასწავლა, შენ მაინც ცუდ შედეგს მიიღებ. აუცილებელია რომ შენი რეალური, ასე ვთქვათ, მე იყოს ქვაკუთხედი, რაზეც დაშენდება ყველა ეს ტექნიკა, ყველა ეს უნარი, რომ შეძლო შენი საკუთარი თავის გატანა. ამიტომ თავარი мотиваცია ამ კურსის შექმნის იყო აი ეს, რომ ადამიანები არ დაიჩაგრონ. თუმცა არის კიდე გამაზვიადებელი ფაქტორები, რამაც განაპირობა ამ კურსის კიდევ უფრო მეტად განვითარება. ჩვენი ცხოვრების ყველა მნიშვნელოვანი ეპიზოდი
დაწყებული პირადი ცხოვრებით, დამთავრებული საქმიანი ურთიერთობებით კარიერაში თუ ბიზნესში, ყველაფერი უკავშირდება მოლაპარაკებას. ნებისმიერი მნიშვნელოვანი თემა რომ ავიღოთ, ხო, ცხოვრებისეული ტრაექტორია რაც არ უნდა შეარჩიო, ყველაფერი მოლაპარაკებაა. და ამის მიუხედავად, ამას არავინ არ გვასწავლის. შეიძლება რაღაც დონეზე რამოდენიმე სემინარი გარკვეულ კურსებზე MBA-ზე სადღაც არის, მაგრამ იმ დოზით, რა დოზითაც ეს ჩვენ რეალობაში გვჭირდება, ამას არავინ არ გვასწავლის. და ამიტომ ეს იყო აუთვისებელი ფანჯარა, დაახლოებით ისე როგორც კიბერუსაფრთხოება დაზვერვა თავის დროზე, რომელსაც არ იყო არანაირი, როგორ თქვა, სათანადო, საპირწონე რაღაც ინიციატივა ან გადაწყვეტილება, რითიც ხალხს დავეხმარებოდით ამ პრობლემის გადაჭრაში. იმიტომ რომ თუ ვამბობთ იმას, რომ ყველაფერი არის მოლაპარაკება, ამას ჭირდება მომზადება. და ეს არ არის არანაირად არც ხრიკები და არც მანიპულაცია, ანუ მოლაპარაკებების უმნიშვნელოვანესი ნაწილი, რასაც ჩვენთან სწავლობენ. აი შენ თქვი, რას ღებულობს ადამიანი კურსზე და როგორ იცვლება მისი ცხოვრება კურსის შემდეგ. ჩვენ გვიცნობენ ესეთი პროვოკაციული პრომოთი ჩვენ შესახებ, რომ ესეთი პრომო ვიდეო გვაქვს, სადაც საუბრობ, რომ ვეღარასოდეს უყურებ ტელევიზორს ისე როგორც აქამდე, ვეღარასოდეს წაიკითხავ საინფორმაციო ნიუს როგორც აქამდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ პირდებით ადამიანებს რომ პარანოიკები ხდებიან ჩვენს კურსზე. და ეს გარკვეულწილად მართალია. პარანოია არის უსაფრთხოების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თუ მთავარი არა ინსტინქტი. ანუ პირველი რაც იცვლება, შენ იწყებ კითხვის დასმას ყველაფერზე. როდესაც შენი კოლეგა მოვიდა ვიღაცა და მოგილოცა დაწინაურება, იყო თუ არა მისი მიკროექსპრესია გულწრფელი ბუნებრივი ღიმილი. და თუ არ იყო, მაშინ რას ნიშნავს ეს? ანუ ადამიანების წაკითხვის მიმართ ინტერესი ღვივდება. უფრო მეტს აქცევენ ყურადღებას კომუნიკაციაში ადამიანებს. უფრო მეტად აკვირდებიან სხეულის ენას, უფრო მეტად აკვირდებიან კონტექსტს, როგორ ჟღერენ ადამიანები და თავარი რაც იცვლება, ეს არის გივითარდება ფხიზელი თვალი. და შენ მართლა ვეღარასდროს ვეღარ უყურებ ყველაფერი იმას ისე აქამდე, ისე როგორც აქამდე უბრალოდ. ანუ შენი ხედვა რადიკალურად იცვლება. ეს არის თავარი და ეს გაძლევს საშუალებას, რომ თუ შენ სწორად გაიგებ ადამიანებს მოლაპარაკების პროცესში, რა უნდათ და შენ შეძლებ, რომ შენი პერსეფციიდან, ანუ შენი ვიწრო ხედვიდან ამოხვიდე და შეხედო ამ ყველაფერს პერსპექტივაში, უკვე ეს გაძლევს ძალიან დიდ უპირატესობას. ნახე, როდესაც არის მოლაპარაკებების სიტუაცია რა და როგორ მივხვდი რომ ის გადაწყვეტილება რისი მიღებაც მე მინდა არის გულწრფელად ჩემი გადაწყვეტილება და არ არის სხვების დახვეული აზრი. საინტერესოა. ზოგადად ამ ყველაფერს ხელს უშლის ის რომ ჩვენ ყველა მეც პირველ რიგში ალბათ მეც ვართ სამიზნეები აქტიური საიობს რო ვეძახით ფსიქოლოგიურ ოპერაციების. ანუ ყველაფერი რაც ჩვენ სირბლი ხდება, სოცმედია, ტრადიციული მედია, ის ნარატივები რაც ტრიალებს, რასაც ჩვენ კონტენტს ვეძახით, ყველაფერი უზრუნველყოფს იმას, რომ იკარგება ჩვენი რეალური მე. ანუ ხშირად ჩვენ გონია, მაგრამ ეს ასე არ არის. ჩვენი აზრები ჩვენი არ არის. და ამ პროცესში, როდესაც მეორე მხარე ხარ და შენ სხვის pitch-ს უსმენ პირიქით, ხო? ძალიან რთულია გამოხვიდე ამ რაღაცა გავლენებიდან, მით უმეტეს, როდესაც pitch-ი შეიძლება ასევე ხელოვნური იყოს და რეალური გადაწყვეტილების არსი დაინახო. ანუ მართლა ეს ის არის თუ არა, რაც შენ გჭირდება. იმიტომ რომ, როდესაც შენ რაღაცას ყიდულობ, დაწყებული iPhone-ით და დამთავრებული ბიზნესში რაღაცა მნიშვნელოვან შესყიდვას როცა აკეთებ სერვისის ან პროდუქტის ან გადაწყვეტილების, ხო? ჩვენი ხშირად თავარი, ასე ვთქვათ, მეტრიკა, რითიც მაგას ვაკეთებ, ეს არის ემოცია. ანუ შესყიდვის პროცესში, როცა ჩვენ რაღაცას ვხედულობთ, ყოველთვის ემოცია უფრო მაღლა დგას, ვიდრე ლოგიკა. და აი ეს არის მთავარი წინაღობა ხოლმე ბიზნესში. არა მარტო შესყიდვის პროცესში, არამედ ზოგადად ბიზნესის კეთების პროცესში დააყენო ლოგიკა ემოციაზე მაღლა, ეს ძალიან დიდი გამოწვევა არის ძალიან ბევრისთვის. და ალბათ ეს არის ფაქტორი, რომ შენ შეძლო გამოხვიდე ემოციიდან, ანუ შენი პერსეფციიდან არის იხემძღვანელო და პერსპექტივიდან შეხედო რეალობას. კიდევ ერთხელ, პერსეფცია და პერსპექტივა აი ეს სვიჩია, რომლის გადართვას თუ ისწავლი, მოახერხებ ამ პროცესში სწორ ნავიგაციას. აჰა, და მე შემიძლია სხეულის ენის გაკონტროლებით გავაკონტროლო ჩემი ემოციური მდგომარეობა? კი. დასაბუთებული არის ეს, სხვათა შორის აი სტანისლავსკის მეთოდს როცა ახსენებენ ხოლმე გარდასახვის, ერთ-ერთი მიგნება რაც იყო ამ მეთოდში არის, რომ როგორც ემოცია განსაზღვრავს ექსპრესიას, ასევე პირიქით ექსპრესია განსაზღვრავს ემოციასაც. აი ძალიან ცნობილი кейსებია ხოლმე მაგალითად სიცილის თერაპიაზე, ბევრი ეგეთი საინტერესო ექსპერიმენტი არის, როდესაც შენი ქცევით, შენი ექსპრესიით მოდიხარ გარკვეულ ემოციურ კონდიციაში. კონდიცირებას უკეთებ შენს თავს.
ჩემ ერთი ის გვაქვს ვიდეო, სადაცო ხალხსო ვეუბნებით, რომ შენი ცხოვრება ისეთი აღარ იქნება, როგორც აქამდეო რა. მაინტერესებს აი რას ნიშნავს ეს ყველაფერი და აი როგორ უნდა დავიწყო ადამიანების წაკითხვა და აი ამ ყველაფრის დანერგვა ჩემს ცხოვრებაში, რომ აი გავაპრაქტიკო ეს ყველაფერი. ხო, ძალიან რთული ამბავია ეს. ჩვენ ძალიან მოკლე დროში ვახერხებთ იმას, რომ ადამიანებს ვაძლევთ უნარებს, ცოდნას, საშუალებას იმისა, რომ რეალურად დაიწყონ სხეულის ენის ამოცნობა. რეალურად დაიწყონ, როგორ თქვა, წაკითხვა ადამიანების, ხო, დაინახონ იმის მიღმა, რაც ესმით და რასაც ეუბნებიან. პრაქტიკაში ეს, ოდესაც არის ხშირად 6 კვირიანი კურსები გვაქვს ამ მიმართულებით, სულ დრილინგი არის, ანუ ეს არის მაგალითად დაწყებული პოლიგრაფის, ეგრეთ წოდებული ტყუილის დეტექტორის საშუალებით დაკითხვით, დამთავრებული თერმული სკანერებით, მიკროექსპრესიების სიმულატორებით, რაც გვაქვს, ანუ ყველაფრით ვავარჯიშებთ, ვამუშავებთ, გავყავს კომფორტის ზონიდან და იმ პერიოდში სულ ტონუსში არიან. და ამას მართლა ახერხებენ და კურსის ბოლოს მართლა მათი კორექტულობა ტყუილის ამოცნობის ძალიან იზრდება. ანუ ჩვენ გვაქვს პრეტესტი, როდესაც მოდიან კურსანტები და ვზომავთ მათ უნარს, რამდენად შეუძლიათ ამოიცნონ ტყუილი, საშუალოდ ეს არის 54% დადგენილი და საბუთებული კვლევის შედეგად, რომ ადამიანების, ასე ვთქვათ, უნარი ამოიცნონ ტყუილი საკუთარი შესაძლებლობებით, ეს არის 54%, აკურატულობის ხარისხს გულისხმობ. და ჩვენ როგორც წესი ვწდებით ხოლმე 80-85-ს. ამიტომ ეს შესაძლებელი არის, ამას შეიძლება პრაქტიკა, მაგრამ ამავდროულად, აი ეს პარანოია, რომ არ გახდეს შენი წყევლა და რეალურად არ შეგიშალოს ცხოვრებაში ხელი, სოციალიზაციაში ხელი. ეს დიდი გამოწვევაა, ამას ყველას ვაფრთხილებთ ამის შესახებ, იმიტომ რომ ნახე, მართლა ვეღარაფერს ვეღარ შეხედავ, ისე როგორც აქამდე. ეს არ არის რაღაცა ჰუკი, ეს არ არის რაღაცა, როგორ თქვა, დაკალიბრებული მესიჯი, რომელიც ვიფიქრეთ რა გვეთქვა, ეს პრომოც აღებული ერთ-ერთი რეალური ტრენინგიდან. რეალურად იცვლება შენი ხედვა და ვეღარაფერს ვეღარ უყურებ, ისე როგორც აქამდე. შენთვის ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. რატო გეუბნებიან რაღაცას, რატო გელაპარაკებიან ისე, როგორც გელაპარაკებიან, რატო ზის ადამიანი ესე, ეს მაგალითად როგორც ახლა შენ ზიხარ, ჩაკეტილი სხეულის ენაა და არაკომფორტულად გზნობ თავს თუ ბუნებრივად ხარ და შენი ბეიზლაინი არის. და თუ 100 არის და თუ ჩაკეტილად გზნობ, რა ვთქვი, ისეთი რამაც განაპირობა შენი ჩაკეტილობა. და თუ მივდივარ რაღაცა ღონისძიებაზე და ძალიან ბევრ ადამიანს ვაკვირდები, აი ეს რამდენად მოქმედებს ჩემზე. ხო, ბევრი რამ თეატრია ჩვეულებრივი. ჩვენ როგორ თქვა, ყველაფერი ჩვენს ირგვლივ შეცვლილი არის, პირველ რიგში სოციმედიიდან რომ დავიწყოთ, ხო? როცა სკროლავ რაღაცას, როცა უყურებ სხვის პროფილს, როცა უყურებ სხვის სტორის, რისი თქმა უნდა ადამიანს და რა უნდა რომ დაინახოს შენ მასში, ამაზე როცა უკვე შენ სწავლობ და იწყებ ფიქრს, იცვლება შენი ყველაფერი და ძალიან რთული ხდება. ისიც კი რთული იქნება, რომ რაღაცა ღონისძიებასაც აკანე მიდიოდი, თავშეყრის ადგილებში ნეიტრალურად შეხვიდე, ბუნებრივად შეხვიდე. ამ ეპიზოდისთვის რო ემზადებოდი, რამდენიმე ჩემ მეგობარს ვკითხე, ვისაც ქონდა სხეულის ენასთან რაღაც გამოცდილება და სწავლა უნდათ და მოკლედ ესეთი რაღაცა მითხრეს. როდის რაღაცები ვისწავლეო, ჩემი ცხოვრება მართლა შეიცვალაო. ოღონდ ყოველთვის რაღაც როცა გავაკეთებ, ანუ ვიღაც რაღაც გაკეთებს, სულ ფიქრობო, აი ეს სხეულის ენა ამას ნიშნავდა ესე და მე როცა ვცდილობ რაღაც სხეულის ენის მორგებასო, ყოველთვის თავს არაკომფორტულად გრძნობო, ბუნებრივად არ გამომდისო და აი როგორ შევინარჩუნო ეგ ბუნებრივობა ეგეთ დროსო? ეს კითხვა. კარგი კითხვა. ნახე, განსაკუთრებით ეს ჩანს პოლიტიკოსებში. არასწორი კოუჩინგის, ეხლა შენი მეგობრები რომელმაც გაიარეს რაღაცა კურსები ან მოუწიათ სწავლა უნივერსიტეტში ამ მიმართულებით, ხო, ისინი შეიძლება არ პოზიციონირებენ ესე აქტიურად მედიაში და არ ატარებენ ტრენინგებს ამ თემას და არ ჩანან ესე აქტიურად, მაგრამ პოლიტიკოსები ყოველთვის ჩანან. პოლიტიკოსები შემთხვევა არის ყველაზე ხშირი, როდესაც რეალობასთან არ ჯდება, დისონანსში მოდის ის ტექნიკები, ის უნარები, რასაც ასწავლიან იმიჯმეიკერები. სხეულის ენის. ანუ თუ შენი ბუნებრივი ნაწილი არ არის, შენ თუ არ გაქვს ცოდნა, ექსპერტიზა რაღაც თემაში, დიდხანს ვერ გაკაჩავ სხეულის ენის манипуляციებით. სხეულის ენა შენ გეხმარება პირველში სხვა დაინახო, სხვა წაიკითხო და სადღაცას დააკალიბრო და დახვეწო შენი ქცევა, რომ შენი საუბარი, შენი კომუნიკაცია იყოს უფრო დამაჯერებელი. კონდეს მეტი ქარიზმა, მეტად შეძლო იმ ინიციატივების გატანა, ხო, რაზეც შენი ცხოვრება დამოკიდებულია. ნებისმიერი გასაუბრება, ნებისმიერი მოლაპარაკება, რომ შეხედო წარსულში შენს თავს, შეიძლება და ყოფილიყო გადამწყვეტი, გარდამტეხი.
საერთოდ სად იქნებოდი, რა პროფესიაში იქნებოდი, რა სფეროში, რომელ ქვეყანაში იქნებოდი და შეიძლება რომელი მეორე ნახევარი გეყოლებოდა. ან როგორი ოჯახი გექნებოდა. ნებისმიერმა ერთმა ეპიზოდმა მოლაპარაკების შეიძლება ყველაფერი გადაწყვიტოს შენ ცხოვრებაში. და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ შენ შეძლო სწორად გატანა შენი ინიციატივით. ჩვენ მაგალითად როცა ვლაპარაკობთ დაზვერვაზე, კონდაზვერვაზე, ჩვენთვის მოლაპარაკების ერთი ეპიზოდი ეს არის ერთი ბრძოლის თეატრი. და ყველაფერი ბრძოლაა, ხო? და ამიტომ თუ ამას სწორად აიღებ, ამუნარებს და სწორ ტრენინგს გაივლი, შენ შეძლებ მის მართვასაც. იმიტომ რომ აი მაგალითად პოლიტიკოსები რო ახსენე, ხო ხშირად არის რომ მაგალითად ასწავლიან პოლიტიკოსებს რომ აი ყოველთვის საუბარში უნდა ჩანდეს ხელის გულები. იმიტომ რომ ეს აღქმულია და მართლაც ასე არის უწრფელობასთან. ადამიანები ზოგადად ჩვენი პირველადი ინსტინქტებიდან ამოვდივართ და ჩვენთვის ცარიელი სუფთა ხელები ნიშნავს იმას, რომ იქიდან არის საფრთხეს ველოდებით, იარაღს არ მალავენ და ვხედავთ რას ამბობენ. მაგრამ ამას ბევრი იმდენად მოუქნელად, ტლანქად აკეთებს, ანუ თუ შენ ის ტიპი არ ხარ, რომელსაც ბუნებრივად ამის პოტენციალი გააქვს, ხელოვნურად ამას ვერ დაიყენებ და ყოველთვის გავარდება დისონანსი და ყოველთვის მეორე მხარეს ხეულის ენის ექსპერტი ვიღაც გაანალიზებს შენს ქცევას, შენს კომუნიკაციას, შენს საჯარო გამოსვლას და მიხვდება რომ ეს ყველაფერი ყალბია. კარგი, მოდი ახლა შევეხოთ ტყუილს. როგორ უნდა მივხვდე რომ ადამიანი მატყუებს? დიდი თემა არის ძალიან და გაგვიჭირდება ერთ ეპიზოდში. ამაზე მთელი ტრენინგი გვაქვს და მთლიანად ეს ტრენინგი რაც შენ ახსენე აგებულია სიცრუის თეორიის პროგრამაზე. ანუ ჩვენ პირველი რაზეც ავაგეთ თემა ეს არის როგორ დავინახოთ ადამიანის გულწრფელი ზრახვები, გულწრფელი мотиваციები. რამოდენიმე კომპონენტი არის. ნუ ძირითადად ჩვენ ამას ვეძახით სამ განზომილებიან ხედვას, ეს არის სამი, ვერბალური, არავერბალური და კონტენტი. რას ამბობ? ძალიან ბევრი შეცდომაში შედის და მთავარ ყურადღებას აქცევს იმას თუ რას ამბობს ადამიანი. და ტყუილი იმალება დეტალებში და უფრო მეტად იმალება იქ თუ როგორ ამბობს. არა როგორ ჟღერს, არამედ როგორ გამოიყურება ადამიანი, როდესაც ის რაღაცას ამბობს. და მთავარი წესი, რომ არ ჩავიდეთ ახლა სიღრმეში ბევრი ეს თქვა ჟესტიკულაციის თემა რო არ გავშიფროთ და ბევრი რაღაც ქცევითი პატერნი, ხო? მთავარი ეს არის ბეიზლაინი. ანუ შენ გავს შენი ბუნებრივი მდგომარეობა. როგორ იქცევი? როგორ ლაპარაკობ მაშინ, როცა არ ხარ სტრესულ პირობებში. არავინ არ გსტრესავს, არაფერს იტყუები, არ გჭირდება რამის დამტკიცება, აი ესეთი მინდა დაგინახო, მანამ დავიწყებ შენს შეფასებას. და როგორც კი ეს ქცევა იცვლება, ანუ შენ გადადიხარ შენი ბუნებრივი მდგომარეობიდან. მაგალითად ვიცი რომ შენ სულ აი ასე ხარ, ხო? შენ თუ აქედან გამოხვედი, რაღაცა ხდება. რაღაცამ დაგათრიგერა, ხო? ბევრისთვის უმეტესობისთვის არის პირიქით. ყველასთვის ბუნებრივი ეს თქვა ქცევითი პატერნი არის ის რომ გახსნილ მდგომარეობაშია. და როცა რაღაცა არ მოწონთ ან არ ეთანხმებიან, ისინი მერე უხვევენ და კეტავენ სხეულის ენას. აქედან მოდის ხოლმე ეს ყველაფერი. ანუ პირველ რიგში როცა ლაპარაკობთ ტყუილის ამოსნობაზე, ჩვენ ვეძებთ დევიაციებს, გადახვევებს ბუნებრივი მდგომარეობიდან. რა იყო შენთვის ბუნებრივი და ახლა რატო შეცვალე ეს? რა თქმა უნდა, არ არსებობს ერთი პინოკიოს ეფექტი, რომ ჩვენ თქვათ, რომ აი თუ ადამიანმა ეს გააკეთა, ცალსახად ის გვატყუებს. ესეთი რამ არ არსებობს და ძალიან ხშირი პოპულარული შეცდომა არის. ამიტომ ყველას ურჩევ ხოლმე, რომ პირველ რიგში ნუ დაიწყებენ ჟესტების ენის სწავლას და მაგალითად ალან პიზის და ბარბარა პიზის ძალიან კარგი სახელმძღვანელო არის მაგის, მაგრამ ყველაზე დიდი მიზეზი შეცდომების სწორედ ეს არის ხოლმე, იმიტომ რომ იმას თავის კონტექსტი და ბექგრაუნდი ჭირდება, რომ ეს სწორად გაიგო. არ არის ერთი ჟესტი და მე როგორ უნდა ჩაეკითხო, კითხვების ფორმულირება როგორი უნდა კონდეს, რომ შენ გახვიდე სიმართლეზე, აი მას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ ვიწყებთ ტყუილის ანატომიის სწავლებით. მაგალითად, შეიძლება ადამიანს ვასწავლოთ, რომ ჯერ გაიგე ბუნებრივი მდგომარეობა, ვისაც ელაპარაკები მისი და მე კომუნიკაციაში დააკვირდი მთავარ კითხვებზე, გადაუხოს თუ არა აქედან, მაგრამ უმეტესობა, რამდენჯერაც ჩვენ ეს ჩავატარეთ ექსპერიმენტი და მიუშვით ნავიგაციის გარეშე, სვავენ ძალიან ისეთ კითხვებს ამ ბუნებრივი მდგომარეობის გასაგებად, რომლებიც თავის თავშივე იწვევს ადამიანის გადაყვანას არაბუნებრივ მდგომარეობაში. აი ეს მაგალითად. ძალიან ბევრისთვის მიჩნეულია, რომ ბუნებრივი კითხვა არის, რომ ადამიანს კითხვა აი ოფისში რომ მოვიდა შენთან გასაუბრებაზე, ადვილად მოვაგნო თუ არა ოფისს. მარტივი კითხვაა, ხო? რატომ უნდა გაგიჩნდეს მიზეზი, რომ მოიტყუო? მაგრამ ქალების და კაცების შემთხვევაში განსხვავდება. კაცის, ასე ვთქვათ, დომინანტი ფაქტორი ტყუილის არის ეგო. ანუ შენ რო კაც კითხავ,
გასაუბრებაზე ადვილად მოვაგენი ჩვენ ოფის, რომელიც ჩვენთვის აღქმულია, რომ მარტივი კითხვა და გინდა ბუნებრივი მდგომარეობა დაინახო. უკვე ვეღარ ხედავ ბუნებრივ მდგომარეობას, იმიტომ რომ ის თავის და უნებურად გატყუებს. აზვიადებს და გეტყვის, რომ იცი რა, შეიძლება 4 წრე დაარტყა, 5 ადამიანს კითხა, როგორ მოსულიყო შენამდე, მაგრამ კაცი ამას არ აღიარებს. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ კონტექსტი, ვის ველაპარაკებით, სქესაც მნიშვნელობა აქვს, ასაკსაც, პროფესიასაც. ყველასთვის ერთნაირი კითხვებით ვერ ვიმუშავებთ. ამიტომ კითხვების დასმა და ეს ფორმულირება კიდე ცალკე თემა არის. შესაბამისად, არსებობს კიდე ბოროტი ტყუილები და კეთილი ტყუილები. ანუ ტყუილი ყოველთვის ბოროტი არ არის და არ არის ეს რაღაც ცუდი. ყველა ვიტყუებით, მეც ყოველ დღე, ყველა ვამბობთ რაღაც რაოდენობა არის მაგის და ეს ცოტა სადაოა, ამიტომ არ მოვიყვარ მაგ სტატისტიკას. და გააჩნია რომ ქვეყანაზე ვლაპარაკობთ და რომელ ეთნოსზე, მაგრამ დღეში საკმაოდ დიდ რაოდენობას ვამბობთ ტყუილების. ზოგს პროფესიულად გვჭირდება. შეიძლება შენ რაღაცას თბილისის პირობებში მით უმეტეს მიდიხარ, აგვიანებ ვერ იპოვე პარკინგის ადგილი, მესამე წრეზე ხარ და გირეკავენ რა შვები სად ხარ და ნუ რაღაც თქვა რომ უკვე გავაჩერე, იმიტომ რომ რაღაცა ეს უხერხულობა აიგდო. ან პირიქით ბოლოში ხარ ქალაქის, ვერც მიაღწია იქამდე, გაუთვალისწინებელი საცობია, რაც ყოველ დღე გვაქვს. მაგრამ მეუბნები რომ აი უკვე ახლოს ვარ უბრალოდ პარკინგის ადგილს ვეძებ. ამიტომ ესეთი ტყუილები, რომელიც არ არის განზრახული იმისთვის, რომ ვიღაცა შეცდომაში შეიყვანო, მიზანმიმართულად რაღაცა გააკეთო, ხო? ეს არ არის ბოროტი ტყუილები. პედიატრებს ყოველ დღე ჭირდებათ დღეში ათეულობის ტყუილის თქმა ბავშვებთან, რომ ბავშვს რაღაცა მარტივი ინექცია გაუკეთო, ხო? და კეთილი ტყუილის დროს ემჩნევათ აი ეს ტყუილის რამე ყველა ტყუილი ტოვებს კვალს. ყველა და ჩვენ ვასწავლით ამ კვალის დანახვას და ამ ინდიკატორების შეფასებას. ეს არის მაგალითად ელემენტარული შეფეროს პირის სიმშრალე და გესმოდეს. თუ კარგად ივარჯიშებ, ხო, პრაქტიკას როცა გადიხარ, მაგასაც ეჩვევი, რომ პირის სიმშრალესაც აფიქსირებ ვერბალურად. ეს შეიძლება იყოს მარტივი გადახვევა შენი სხეულის ენიდან. ეს შეიძლება იყოს რა ვიცი, ხელებზე, ფეხებზე, რომელიც ახლა არ ჩანს, აქაც კი რაღაცას ცვლი და ამით რაღაცა იცვლება. მაგალითად, შენ შემთხვევაში ხარ რომ ვილაპარაკოთ, ხო? აი ეს ჟესტი რაც ეგან გააკეთე. ძალიან პოპულარული არის ამაზე საუბარი ხომ და ისე რომ ბევრი რაღაცა საერთო გვაქვს ცხოველებთან. თუ დაკვირვები ხარ აი ცხოველებს აღლები მაგალითად რა, როცა წვრთნი და ურთიერთობ რა, ამას როდის აკეთებს? როცა არ ვიცი. გისმენს. როცა ელოდება. როცა დაკვირვები ხო. ტორსის გადმოხრა მაგალითად, ესეც ინტერესის ინდიკატორია. ანუ მე ვიცი შენთვის რა არის საინტერესო, რაზე შემილია უფრო მეტი გავშალო და ვილაპარაკო და რა არის შენთვის ინდიფერენტული რა არის მიმართაც ხარ. ამიტომ ყველაფერი ჩვენს ირგვლივ ჩვენს კომუნიკაციაში ტოვებს კვალს. მიჩნეულია რომ 86% ჩვენი კომუნიკაციის არის სხეულის ენა. ამიტომ ჩვენი პირველადი შთაბეჭდილება ჩვენ შესახებ ხშირად იმით კი არ იქნება რას ვამბობთ ან როგორ ვამბობთ. როგორ გამოვიყურებით, როგორ დაგვინახეს და ეს დანახვა არ არის აუცილებელი პირისპირ რომ დამინახე მაშინ. ნახე ძალიან მომწონს შენი ფორმატი და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რის გამოც პირველ რიგში სიხარული დავთანხმდი აქ მოსვლას არის ის რომ შენი ნიშა არის განსხვავებული და საუბრობ იმაზე რაც ძალიან აკლია ჩვენს ქვეყანას ეს არის self-made case-ები ეს არის წარმატების ისტორიები ხო ანუ ძირითადად ჩვენ ესეთ საქართველოში ბევრი არ გვაქვს და ძირითადი წყარო საიდანაც ფული მოდის ქვეყანაში და ბიზნესში, ვიცი რომ მაგ მიმართულებით სწავლობ და საინტერესო იქნება. ეს არის მხედრიონი, კორუფცია, კრიმინალი, ანუ არ გვაქვს ის кейსები, რომ როგორც ამერიკაში, რომ ვიღაცა მაკდონალდში დაიწყო ტუალეტების და დასუფთავებით და ავიდა ნელ-ნელა განვითარდა რაღაც დაინახა, პროტოტიპი გააკეთა, ინვესტორი ნახა, რაღაცა შესთავაზა დიდ ბაზარზე გავიდა. ესეთები ბევრი არ გვაქვს. და ყველაზე მეტად აი სწორედ ამ სეგმენტში ახლა ვინც ცდილობს რომ დააპოზიციონიროს თავი ბიზნეს პერსონად და მოყვეს თავის success case-ი, აქ ჩანს ხოლმე ბევრი ტყუილი და ეხლა რატომაც გამახსენდა გეტყვი ეგეთი кейსი გვაქვს, როცა ჩვენ ვასწავლით საჯარო გამოსვლებს, ვეკითხებით ხოლმე ადამიანებს, რომ შენი აზრით, აი როდესაც მიდიხარ კონფერენციაზე, მაგალითად მოდი თქვათ მეტეხი არის ძალიან პოპულარული ადგილი, ან რედისონი. ხო, სადაც ტარდება დიდი ღონისძიებები, თბილისში კონფერენციები, იკრიბებიან ხალხი დიჯიტალ მარკეტინგზე ლაპარაკობენ სტარტაპებზე, დიდ ბიზნესებზე და იქ თავაზობენ შენს თავს. და აი, აქ უნდა გამოხვიდეს შენ. და კონდეს შენი speech, შენი სიტყვა, გამოსვლა. და შენი აზრით, სად იწყება შენი საჯარო გამოსვლა. აი, ეჯენდა არის
არის დღის წესრიგი, იწყება 10 საათზე, მთავრდება 7-ზე, რაღაცა პანელები არის შუაში და შენი გამოსვლა არის პირობითად ვთქვათ 5 საათსა და 20 წუთზე. რა მომენტში იწყება შენი საჯარო გამოსვლა? მაგალითად შენი აზრით. ალბათ იმ მომენტიდან, როცა იმ შენობაში შევალ, სანამ ხალხს გავიცნობ, მივესალმები. რატო ფიქრობ ესე? იმიტომ რომ პირველი შთაბეჭდილებას მოვახდენ, სანამ მე აი პირველი შესასვლელიდან სცენამდე მივალ და ის დრო რაც იქ უნდა გავატარო, ვისთანაც კომუნიკაცია მექნება, ხალხი როგორ დამინახავს შორიდან, ალბათ მაინც პირველ შთაბეჭდილება ის მომენტი იქნება, რაც დაამახსოვრდებათ. და მე სცენაზე გასვლა უბრალოდ აი ტორტზე მარწყვი იქნება, ასე რომ ვთქვათ. ახლოს ხარ. ბევრს გონია, პოპულარული პასუხი არის, რომ საჯარო გამოსვლა იწყება, როცა ახვალ სცენაზე დაიწყებ ლაპარაკს. ძალიან ცოტას გონია ეს რაც შენ თქვი, რომ შენობაში შესვლის მომენტიდან იწყება. და რეალური პასუხი არის ის, რომ შენი დანახვიდან იწყება იმ დღეს შენი საჯარო გამოსვლა. ეხლა რატომ მოვყევი წეგან ქართულ ენტერპრენერულ რაღაც მრუდე პრაქტიკაზე და წარმატების кейსებზე და ეს ყველაფერი რა კავშირში არის. ნახე? წარმოიდგინე ადამიანი, რომელიც უნდა წარადგეს კონფერენციაზე, შენი кейსები როგორც წესი, ყოველ 40 წუთში ერთხელ არის რაღაც coffee break-ი, ხალხი გარეთ არის, ზოგი სიგარეტს ეწევა, ზოგი მათ უსმენს, ვინც სიგარეტს ეწევა და სულ გარეთ ხდება ხოლმე ეს ყრილობები. და ვიცით, რომ პარკირება მაგალითად Redisson-ში, მეტეხში რაღაც შედარებით ქალაქის პარკინგისგან ბევრად ძვირია. წარმოიდგინე ადამიანი, რომელიც მოდის, უნდა ილაპარაკოს იმაზე, რომ რაღაცა სუპერ ინოვაციური რაღაც გადაწყვეტილება აქვს, ძალიან წარმატებული ბიზნესი აქვს. და ეხლა შენ გთავაზობს რაღაცას, როგორ შეგიძლია შეცვალო შენი ბიზნესი ან შენი პირადი კარიერა. და იმის გამო, რომ პირობითად ეს პარკირება ძვირია, რაღაც X თანხა 50 ლარი თქვათ, არ შედის პარკინგზე, აჩერებს სხვა ქუჩაზე და შემოდის ფეხით. ეს შენი აზრით არის თუ არა სტეიტმენტი მათთვის, ვინც გარეთ ელოდებოდა და დაინახა. განაცხადი არის თუ არა? კი. აი ეს დეტალებსაც მნიშვნელობა აქვს. ეხლა მოდი ძალიან რო ჩაუღრმავდეთ, ვიღაცა იტყვის, რომ კი, მაგრამ შეიძლება ეს კაცი პრაგმატულია. სჯერა ძალიან ესეთი კარგი წარმატებული ბიზნესმენია და პირიქით მისი ფილოსოფია ის არის, რომ რაც შეგიძლია ფული დაზოგო, და დაზოგო ყველგან. კი ბატონო. მაგრამ ესეც შეცდომა არის. ნახე, მე ვერ ვიდავებ ისეთ თემებზე, როგორიც არის ფულის დაზოგვა არის თუ არა სწორი, იმიტომ რომ ჯერა რომ ფინანსური რჩევები ცოტა სხვა კომპეტენციისგან და სხვა სივრცეებისგან უნდა მოისმინოს ადამიანმა, ხო? მაგრამ რეალობა ნახე როგორია. ჩვენ გვინდა ეს თუ არა, არსებობს თამაშის წესები. და ადამიანები გვაფასებენ რაღაცეებით. მათ შორის იმით, რომ შენ დაზოგე ის 50 ლარი და გააჩერე 1 ლარიან პარკინგზე და გაიარე მეტი და ამ დროს წამოხვედი და ლაპარაკობ ბიზნესში, შენ წრფელი ტიპი ხარ და მართლა წარმატებული ბიზნესი გაქვს და მილიარდიანი აქტივები გაქვს. მაგრამ შენი აღქმა იქ იმ დარბაზში, იმ ივენტზე და ალბათ საინტერესო არა იქ მიდიხარ, ხო? იმ ხალხის აზრი. იქნება ასეთი, ნეგატიური იქნება. ჩვენ გვაფასებენ და ვაფასებთ ერთმანეთს გარკვეული ექსტერიერით. ეს არის ჩაცმულობა, ბრენდები, აქსესუარები და სტერეოტიპები და აღქმები, რომლებიც ჩვენ გვიყალიბდება ბავშვობის ასაკიდან. აი მაგალითად რა ვიცი, აი IT სფეროზე რო ვილაპარაკოთ, რამდენიმე кейსიც მაქვს უბრალოდ გაშლას ვერ მოვასწრებთ ახლა, რომ ადამიანი მიდის რაღაცა IT გადაწყვეტილებას თავაზობს ბიზნესს, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ტიპია ესეთი რაღაცა თავისუფალი ტიპია. აცვია ჰუდი, რაღაცა არაცვია რაღაც ბიზნეს casualist თუნდაც, არ აქვს საერთოდ ლეპტოპი, იმიტომ რომ არ ჯერა ესეთი ტიპია, ძალიან მაგარი პროგრამისტია, ძალიან მაგარი დეველოპერია, თავის სივრცე აქვს და მარტო იქ მუშაობს დესკტოპზე. ტელეფონის დიდად არ ჭირდება, იმიტომ რომ თulis რომ ხელს უშლის და აცდენს მის საქმეს და აქვს რაღაც იაფასიანი ძველი ტელეფონი, გაბზარული, საერთოდ მოულელი და ამ ფორმით შედის მოლაპარაკებაში ვიღაცასთან. და მე გამოდის იმით გაცხრებული, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს იმ დღეს იმ პოტენციური მყიდველისთვის იყოს საუკეთესო გადაწყვეტილება, რაც შეიძლება მიეღოთ. ბევრად კარგი ფასი იყო, ბევრად კარგი პოტენციური შედეგი იყო, მალე და უპრობლემოდ გაუკეთებდა ეს ჰიპოთეტიკური პროგრამისტი ამ საქმეს იმ კომპანიას, მაგრამ აი ამ პერსეფციების, აი ამ აღქმების გამო ეს კაცი დაიწუნეს.
იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ იცი რა IT სფეროს პროფესიონალი უნდა იყოს რაღაცა წარმატებული, შეიძლება არ ეცვას business casual-ი, მაგრამ შეიძლება ველოდოთ იმას რომ Red Bull რატო არ ეჭირა ხელში. იმიტომ რომ ვიცით რომ რაღაც IT-სთან დაკავშირებულია ენერგეტიკული სასმელები, ხო? ან რატო ეცვა ჰუდი, ან რატო არ ეცვა ჰუდი, ან რატო არ ქონდა ლეპტოპი, ან თუ IT-ში არის და წარმატებული არის, რატო არ აქვს ბოლო iPhone-ი ან ბოლო Galaxy-s რაღაც მოდელი, ხო? აი ამით როცა ვიცით რომ აგვიქვამენ ამ თამაშის წესებით ეს სამართლიანი არის, არ არის სამართლიანი, ეს ფილოსოფიური საკითხია და ჩემი გასარჩევი არ არის. მაგრამ თამაშის წესები არის ეს. და ჩვენი აღქმა და ჩვენი საჯარო გამოსვლა იქნება ეს კომუნიკაცია, აი ამ დეტალებითაც იწყება ხოლმე ხშირად. და როცა ამ სხეულის ენის წაკითხვასთან მიდგება საქმე, პირველ რიგში, აი რაზე შემილია დავაკვირდე ადამიანს, ან თუ არის ესეთი სხეულზე რამე ესეთი ნაწილი, რისი კონტროლით თითქმის უჭირს ადამიანს, აი მაგალითად მე ვისწავლე ყველანაირი მეთოდი, მაგრამ არის რაღაც ისეთი სახეზე ან სხეულზე ისეთი წერტილი, რისიც კონტროლით თითქმის შეუძლებელიც შეიძლება იყოს. ტვინი. ტექნოლოგიები რაც არსებობს ტყუილის ამოცნობის, ხო, დაწყებული პოლიგრაფით, ეგრეთ წოდებული ტყუილის დეტექტორით, გაგრძელებული თერმული დაკვირვებით, მათ შორის AI ტექნოლოგიებიც არსებობს, როდესაც ანალიზებენ ხოლმე სხეულის ენას საარჩევნო კამპანიებში და ასე შემდეგ. ყველაზე ზუსტი, ოღონდ ეს არ არის პირდაპირ ტყუილის ამოცნობის ტექნოლოგია. ეს იყო MRT, მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია. ანუ როცა ტვინს ასკანირებდნენ რეალურ დროში, დაადგინეს რომ უბრალოდ ამის манипуляცია შეუძლებელია. არსებობს რაღაც ზონები, რაღაც სექტორები და ის აქტიურდება შენგან დამოუკიდებლად. ეს ერთი. ასაც ვერ აკონტროლებ. მეორე რაც ზუსტი არის, ეს არის მიკროექსპრესია. ანუ ეს არის წამზე ნაკლები დროის განმავლობაში შენი სახის გამომეტყველება, მარტივად რო გითხრა. იყო ესეთი პროფესორი პოლ ეკმანი, მთელი ცხოვრება მიუძღვნა ამ ყველაფერს, მოიარა მთელი მსოფლიო, ყველაზე მიტოვებული ნაკლებად ცნობილი ტომებიც კი მოინახულა და გაიცნო ხალხი და დაადგინა და ასაბუთა ის, რომ არსებობს 7 ძირითადი უნივერსალური ექსპრესია. ეს არის სახის კუნთოვანი კონფიგურაცია, რომელსაც შენ ვერ აკონტროლებ. ვერც ძალით გააკეთებ და შეზღუდული ხარ თან ძალიან დროში, რომ დაინახო. ამიტომ ჩვენ გვაქვს სიმულატორები, რომ თვალი მივაჩვიოთ, რომ სწრაფად დაინახო, აი ეს ვიდეოში ცოტა ადვილია, როცა ანალიზებ, გადახოვა შეგიძლია გაჩერება. ხო, ეს არის მეორე საშუალება. ამიტომ როცა ვლაპარაკობთ სიზუსტეზე, არის მიკროგამომეტყველება და არის ტვინის რეალურ დროში სკანირება, რაც არაპრაქტიკულია, ხო? დანარჩენი ბევრი რო გავაერთიანოთ სხეულის ენიდან, შეგვიძლია დავიყვანოთ 2-3 მთავარ კატეგორიაზე. ეს არის მაგალითად ღია სხეულის ენა და ჩაკეტილი სხეულის ენა. ანუ როგორ გელაპარაკება ადამიანი. თუ ნებისმიერი პოზიცია, რომელიც არის აი ესეთი მაგალითად, მათ შორის ფეხების გადაჯვარედინება, საკუთარ თავზე შეხება, ყველაფერი ეს აღქმულია როგორც ჩაკეტილი სხეულის ენა. შესაბამისად, პირველი რასაც უნდა დააკვირდე, ადამიანი შენ ღიად გელაპარაკება თუ ჩაკეტილად. ეს არის პირველი ჩაკეტილი სხეულის ენა და ღია სხეულის ენა. კიდევ ერთი შეიძლება ესეთი მარტივი რჩევებიდან რაც არ მოითხოვს deep training, ეს არის დროში ასთენაზე დაკვირვება. მაგალითად, რაღაცაზე რომ თქვი რომ გაუბრაზდი და დავაგვიანე. ანუ, როცა მაგალითად რაღაც ვთქვი, შემოდი რომ მოიფიქრო, უცებ რა მჭირდება რომ გავაზვიადო ახლა ეს ჩემი ყალბი ემოცია რომ გამოვხატო და დავარტყი ხელი. თუ ეს არ იყო მყისიერად და არ იყო ეს სინქრონულად, ეს დროში ასთენა ასევე ტყუილის ინდიკატორია. აჰა. და ბევრი რაღაც არის მაგალითად, ხო, აი გულწრფელად ხარია თუ არა რაღაც, ამასაც სახის ექსპრესიებიდან ხვდებით. სხეულის ენა ექვემდებარება კონტროლს. ექვემდებარება და მას ასწავლიან კიდეც და თუმცა ამას გააჩნია ლიმიტები. გარკვეული დროითი ლიმიტი არსებობს, საშუალოდ ეს არის 5-6 წუთი, როცა შენ შეგიძლია გააკონტროლო სხეულის ენა. მერე უკვე ტვინი იმდენად იღლება პროცესში, ის ფიქრობს ტყუილზე, რეალურ ამბავზე, ფაქტებს აწყობს, შენ გაკვირდება იჯერებ თუ არა, რო დაიწვას ადამიანი ტყუილში ჟარგონს ვიხმარ, აი რა შეიძლება მოხდეს ჰიპოთეტიკური სცენარები, მაგაზე ფიქრობს შენი ტვინი და ეს პროცესი, ეს კოგნიტური ტვირთი იმხელა არის შენთვის, რომ უკვე სხეულის კონტროლს ვეღარ ახერხებს. ტვინი და შესაბამისად გივარდება ხოლმე სიგნალები.
და დღევანდელ სამყაროში, აი, ძალიან ბევრი ეპიზოდი მაქვს ჩაწერილი ბიზნეს თემაზე და ერთ რაღაცას მივხვდი, რომ ნეტვორკინგი ძალიან მნიშვნელოვანია. და ნეტვორკინგში ძალიან კარგი არის, როცა ადამიანთან კარგი ურთიერთობა ჩამოგიყალიბდება და რა შემიძლია გამოვიყენო იმ ცოდნით, აი სხეულისგან და მოლაპარაკებებიდან, რა ცოდნა შემიძლია გამოვიყენო იმისათვის, რომ კარგი ურთიერთობა ჩამომიყალიბდეს იმ ადამიანთან, მოვაწონო თავი, აი მაგაზე რამეს თუ მეტყვი. ხო, პირველ რიგში და ეს არის უნივერსალური, დაწყებული საქმიანი ურთიერთობებით, დამთავრებული პირადი ურთიერთობებით, პრეზენტაცია ეს თუ პაემანი თუ სამსახურეობრივი მოლაპარაკება, ინტერვიუ. ყველგან თავარი, ეს არის თავდაჯერებულობა. შენ გჯერა თუ არა შენი თავის. თავდაჯერებულობა არის შენი ქარიზმის თავარი კომპონენტი. სულ გვაქვს ორი რაღაც ადამიანებს, ხო? ლიდერშიპის თემაზე რო გადავიდეთ, ეს არის შენი ექსპერტიზა, რა იცი და მეორე ეს არის შენი ქარიზმა. როგორ გამოიყურები, რამდენად მისაღები ხარ ჩემთვის და რამდენად ერთ ტალღაზე ვართ. ხელოვნურად ამის გაკეთებას არავის არ ურჩევ. თუმცა არის ტექნიკები, მაგალითად, mirroring-ი, ეგრეთ წოდებული არეკვა, როდესაც შენ საუბრობ რაღაცას და მე აი შენი ნათქვამის ბოლოს ამ სიტყვას ვიმეორებ რამდენიმე წინადადების გამოტოვებით. მაგალითად, 5 წინადადებაში ერთხელ რო გავიმეორო შენი ბოლოს ამის სიტყვა. აი გავიმეორო შენი სხეულის ენა, როგორც შენ ზიხარ. ძალიან რთული არის ეგ. არ არის რთული, პრაქტიკაში რთული არის, მე მაგის გამორთვა ხოლმე, მაგით არ უშევ. ანუ როცა ამას აკეთებ, არაცნობიერის დონეზე ხდება ეს ყველაფერი და ამ დროს მთავარი პლუსი ის არის, რომ შენ, როდესაც გირეკლავ მე, შენი ვერბალიკით, შენი ლაპარაკით, სიტყვებით, მათ შორის იდეებით და სხეულის ენით, ან ტონით, ან ტემბრით, ან ტემპით, ან ასე შემდეგ, ხო? რაც უფრო მეტი რაღაცით გირეკლავ, უფრო უკეთესია. და როცა შენ გირეკლავ, შენ გაუცნობიერებლად მაიგივებ მე საკუთარ თავთან. და როგორც წესი, ჩვენ მოგწონს ყველა საკუთარი თავი. და შენ თუ მოგწონს საკუთარი თავი, მე როცა შენ აგირეკლავ, მეც მოგეწონები. ჩემგან წამოსული ინიციატივა, ჩემგან წამოსული რაღაცა იდეა, შენთვისაც იქნება საინტერესო და მისაღები. თუმცა, აქ არის კიდე სხვა ტექნიკები. კიდევ ერთხელ, მაგიტომ არ ვშვი ხოლმე ესე ინტერვიუებში ან ყველაფერს. მარტო ის არ არის რა, აგირეკლე და ასე შემდეგ, ანუ ნახე, ბევრი ფაქტორია, გააჩნია შენ ვინ ხარ. და ამიტომ უმეტესობას კომუნიკაციაში დროს ვთქვით შესწავლათ ადამიანის. მოკლედ დროში ხშირად არ გვაქვს ხოლმე საველე პირობებში იმის საშუალება, რომ გავიგოთ ბევრი კითხვა დაუსვათ, გამოკითხოთ, პოლიგრაფზე შევაერთოთ და შეიძლება ეს იყოს მაგალითად ზოგიერთ პროფილს უმეტესობას ადამიანების, ყველაზე არ ვამბობ, ძალიან უყვარს თავად იყოს ავტორი რაღაც გამოსავლის. ნახე, მე თუ მინდა რომ შენ რაღაც გააკეთო, ამ დროს პირველი ცდუნება, რასაც უნდა გაუძლო, ეს არის ჩემი ეგო. რომ მე რაღაცა იდეები მაქვს და ეს იდეები შენ მოგყიდო, შეგიფუთო, გაგილამაზო, ისე წარმოგიჩინო, რომ აი ეს რა მაგარი ვარ, რომ ეს მოვიფიქრე და შენთან მოვიტანე ახლა ეს და შენგან ველოდები ვალიდაციას, მოწონებას და აღებას ამის. ხო? ძალიან ხშირი შემთხვევაა. მაგით ვიზახი ხოლმე, რომ ეგო ჩვენი მტერიელი ჩასაფერებულია ყველგან. ეგო ამას უკარ ნახავს, მაგრამ ნახე რეალობა როგორია. შენ გაცილებით უფრო მოგეწონება და წამოხვალ იმაზე, როდესაც მე ბოლომდე არ გეტყვი რა მინდა, რაღაც პირობითად რაღაც პროექტი, რაღაც გადაწყვეტილება. ამას მიგიყვან იქამდე, აი ეს ბოლო ძალიან აშკარა იყოს, იმდენად აშკარა იყოს, რომ შენ თქვა, რომ იქნებ ესე ჯობია. და როგორც წესი, როცა რაღაცას ვაკეთებთ, ან ვინმეს რამეს თავაზობთ, ერთ ოპციას არ ვიტოვებთ, ხო, რამოდენიმე ოპციაა და აი ეს მინიმუმ მეორე, მესამე ოპცია, რომელიც სადღაც არის, რომელიღაცა შრეში შეთავაზებით შადებული, აი ამას თუ მიიყვან ადამიანს იქამდე, რომ თავად თქვას, მისთვის გახდეს აშკარა და შენ დაეთანხმო, თითქოს აქამდე ჯერ არ გიფიქრია, ეს უკვე манипуляციაა, მაგდამ არ მომწონს. უბრალოდ მაგალითის სახით გეუბნები. ჩვენ გვიყვარს ვიყოთ ავტორები გადაწყვეტილებების, თავად მოვიფიქროთ რაღაცა. ამიტომ, ხო, ბევრი ფაქტორია იმის, როგორ შეიძლება ეს გავლენა მოახდინო. манипуляციებისგან თავი როგორ უნდა დავიცვა? პირველი, ფხიზელი თვალი. და დააკვირდი ხოლმე, როდესაც რაღაცას გეუბნებიან და გთავაზობენ. თავარი როგორც თავი დავთქვი, ეს არის ლოგიკა დააყენო ემოციაზე მაღლა. შეხედო პერსპექტივაში ამას. აუცილებლად დაუსვი შენს თავს კითხვა, რა უნდა იმ ადამიანს, რომ დაინახოს შენ მასში. გავანებოთ თავის შეთავაზებას რაღაც კონკრეტულ თემებს, ჯერ იმ ადამიანს, როგორი უნდა რომ დაგანახოს თავი. წარმატებული ადამიანი, რომელმაც ბევრი რაღაც ტრავმა გაიარა, თავის თვითონ შექმნა, თუ რაღაც სხვა кейსი.
როგორ გაცნობს და როგორც კი ამას დაინახავ, რის build-ups ცდილობს შენთან, რა ნიღაბი შექმნა შენთვის და ამ ნიღიბის ირგვლივ, ამ პერსეფციის, ამ იმიჯის ირგვლივ დაუსვა მკითხვებს, აქ დაინახავ როგორ გამოყვება ადამიანი და ხშირად აი აქედან იწყება ხოლმე აცდენა, კარგავენ საკუთარი თავის კონტროლს. რაც უფრო გაუღვიებ იმ პერსეფციას, რომელსაც გიქმნიან, აქ უკვე მათი ეგო იწყებს თამაშს მათ წინააღმდეგ. აი ჩვენს რატომაც ავიღეთ თავარ დისციპლინებად დაზორვა, სპეცსამსახურების საქმიანობა, აქ არის სწორედ ეს ნიუანსები. მაგალითად, ეხლა რაც გითხარი ეგოს გამოყენება მის წინააღმდეგ, ეს არის დაკითხვის ხელოვნებიდან. CIA-ის ერთ-ერთი სახელმძღვანელო არის, ახლა უკვე განსაიდუმლოებული არის. პირდაპირ ესე ქვია, ადამიანებით მანიპულაციის დოკუმენტი ქვია და იქ არის ეგეთი ტექნიკა, ძალიან პოპულარული. ათამაშე მისი თამაში. ანუ თუ შენ პირობითად ხარ პოზიციონირებული ჟურნალისტი ან რაღაცა საჯარო პერსონა, ну თქვა რომ აი შენი მიგნებები, რაღაცა ეს ბოლო პერიოდის ეს მიღწევები რაც გაქვს და როგორ არ გაფასებენ მიუხედავად ამ კალიბრისა, მაგრამ ესეთი ხარ, ანუ აი აქ როცა მოგყვება ადამიანი, უკვე იცი რომ მის წამყვანი ფაქტორი არის ეგო. სულ ეგეთი გვაქვს 4. ფინანსები, იდეოლოგია, ეგო და ნუ რაღაც შანტაჟი, კომპრომატირება, რაც ნუ სპეცსამსახურული პინძური მეთოდი არის, მაგრამ როგორც წესი აი ეს სამი ხდება ხოლმე ბიზნესში და თუ ეგო დააფიქსირე, შეგიძლია ეგო გამოიყენო მის წინააღმდეგ და თავისივე ეგოთი გატეხო მის ტყუილში. და თავდაჯერებული და ქარიზმატული როგორ უნდა გამოჩნდე? აი, გამოჩნდე უკვე არ არის სწორი. ნახე, ისო შემაგალიზე ვიტყვი თუ წინააღმდეგი არის. ბევრი რაღაცისგან შედგება ადამიანის ქარიზმა. რეალურად რა არის ქარიზმა და ვინ არის ქარიზმატული ტიპი? ეს არის სულ მცირე ალბათ $1 მილიონი კითხვა. საქართველოშიც და ყოველ ქვეყანაში ყოველ წელს მაგალითად უზარმაზარ კვლევებს ატარებენ, რაც არ ჩანს ეს ზედაპირზე და ეძებენ ხოლმე ფაქტორებს, კომპონენტებს, რას მიიჩნევს ელექტორატი ქარიზმატულად. როგორი ტიპია? ეს არის ქართველი მოკეიფე ტრადიციული ჯიგარი, ეს არის აკადემიური ტიპი, ეს არის ქუჩის ტიპი, როგორი ჰაბიტუსი არის. ხო ძალიან რთულია უპასუხო მაგას. ქარიზმა სხვადასხვა გარემოში, სხვადასხვა ეთნოსში, სხვადასხვა კონტექსტში, სხვადასხვანაირად მუშაობს. მაგრამ არის რაღაცეები, რითაც შენ შეგიძლია გაასწორო შენი ხარვეზები, დააკალიბრო შენი ხარვეზები. როგორ გითხრა? შენ არ გირჩევ იმას, რომ შენი აუთენტური მე ყველგან გაიტანო. შენი აუთენტური მე არის ბავშვობა. რეალურად რო ვთქვათ. შენი აუთენტური მე არის ბავშვობა და ეგეც არ არის ბოლომდე აუთენტური, იმიტომ რომ იქაც ბევრი შეძენილი და ტრაუმებიდან და სტერეოტიპებიდან და 1000 რაღაცა წამოღებული თემა არის, ხო? ეს კიდე ცალკე თემაა, სტერეოტიპები როგორ გხევს ჩვენ უკან და აქედან განთავისუფლება კიდე ერთ-ერთი შედეგია, რასაც ამ კურსზე ღებულობენ. მაგრამ შენი აუთენტური მე ყველგან არ უნდა წაიღო, შენ უნდა ქონდეს შენი პროფესიონალური მე და პროფესიული მეთი უნდა იმოძრავო შესაბამის სივრცეებში. და ეს არ არის манипуляცია. პროფესიონალური მე უფრო მეტ კალიბრაციას მოითხოვს. შენ როგორც საუბრობ შენს მეგობრებთან, ან რაღაც სხვა ისეთ წრეში, ხო? ალბათ აქ ისე არ იქცევი და რაღაც განსხვავებები არის, ხო ასეა? ვერბალიკაში, ლექსიკონში, ხო? ამიტომ შენი პროფესიული მე მოდი ასე ვთქვათ, რომ სხვა არის, ვიდრე შენი რეალური მე. და ამას შევეგუოთ და თქვათ, რომ ოკეია. თუ ამას ეგუები, უნდა იცოდე, რომ ეს არ არის ბოროტი და ცუდი манипуляცია და ტყუილი. ეს არის ჩვეულებრივი პროფესიული შენი, როგორ თქვა, საქმიანობა. მისი ნაწილი. საქმიანი იმიჯი. კი, შეგვიძლია იმიჯის დავარქვათ. ეხლა უფრო თავდაჯერებული რომ გამოჩნდე, აი გამოჩნდე უკვე, როგორც გითხარი, არასწორია. როგორ უნდა იყოს, ну ჩაიხსნა ისეთი რაღაცები, რაც ხელს გიშლის. შენ შემთხვევაში, როგორც გითხარი, უყურებდი შენს ეპიზოდებს აქამდეც, ძალიან მომწონს. მაგრამ არის რაღაც რამოდენიმე დეტალი, რაც შეიძლება შეცვალო. ჩქარასაუბარი, რაღაც მომენტებში უჩქარებ ხოლმე და როდესაც და ეს კვლევებითაც არის დადგენილი, ადამიანის ჩქარი საუბარი რეალურად ხო არის იმის ინდიკატორი, რომ შენ ძალიან სწრაფად ფიქრობ და ჭკვიანი, კარგი ტიპი ხარ, მაგრამ არ აღიქმება ავტორიტეტულად. ის ვის ლაპარაკობს ნელა, უფრო აღიქმება თავდაჯერებულად და ავტორიტეტულადაც. პაუზა არის შენი ინსტრუმენტი, რომ ადამიანებზე მოახდინო პოზიტიური გავლენა. მოგისმინონ. გაიგონ რას ამბობ. და მისე ეს დრო რომ მოინდელონ შენი ნათქვამი, ხო? მით უმეტეს როცა ლაპარაკობ რაღაცა როგორ თქვა, საზოგადოებრივ სივრცეში. მეორე თემა
გაქვს მუნჯი ბგერები. ხოხტები რასაც გქოს რაღაცას. კი. ძალიან დიდი პრობლემა იყო დასაწყისში და მე კომენტარებში რომ დამიწერენ მუდმივად აი საკუთარ თავს აი პოდკასტში აწერეს და სულ მაგას ვახსენებ რომ მუდმივად ამოვაგდო. კი, მუნჯი ბგერები ხშირად უკავშირდება ხოლმე იმ თემის მიმართ მოუმზადებლობას და ადამიანებში ტოვებს მაგ შთაბეჭდილებას. შენ შემთხვევაში ეს არის თუ სწრაფად ფიქრობ. ანუ არ გიცნობ მართლა პირველად შევხვდით ახლა, რამოდენიმე პოდკასტი მაგ შევინანახი, მაგრამ ვიცი რომ სწრაფად ფიქრობ. ანუ smart ტიპი უნდა იყოს ყველა ინდიკატორით. მაგრამ ეს იწვევს იმას რომ სწრაფად რო ფიქრობ, რაღაცები გერევა, რაღაცა ის არ თქვი, talking points ეძებ თავიდან, რაღაცა უნდა ამოიტანო, რაღაცა უნდა გადაალაგო და იზაბები. როცა იზაბები, ამ დროს შენი კომპიუტერი ეკიდება მარტივად რო ვთქვა და გამოსცემს აი პირველი კომპიუტერები იყო Pentium 1 და Pentium 2 ამ ხმას. და ეს არ არის მომენტი არის რომ თითქოს აი არ შემეშალოს რაღაც რა და მუდმივად აი ეგ ფიქრი რო არის და ეგ ფიქრობ კარგი იქნება ამის გაგრძელება და ბევრ რაღაცაზე ფიქრობ ერთდროულად ტვინში და საუკეთესო სცენარს ეძებ გაგრძელების და ხო მაგრამ ამ ხალხი გიყურებს. არის იდეალური მომენტი. და დაიძაბე და გაგივარდა შენი მუნჯი ბგერა. რეალურად სრულიად საპირისპირო შთაბეჭდილებას ქმნი იმ პატარა ეპიზოდებით ადამიანებში არაცნობიერად, ვიდრე რეალურად რაც ხარ. აი ეს გითხარი თავიდან რა რომ ადამიანები რო არ დაიჩაგრონ თავის გატანაში. ამაში ვეხმარებით პირველ რიგში. და კიდე ერთი ხშირად იყენებ ანუ მე ხო გითხარი როგორ ჟღერ როგორ გამოიყურები და რას ამბობ, ეს მნიშვნელოვანია. აი გაგეთათ მუ და ა და მუნჯი ბგერები არ გადის კონტენტის კატეგორიაში, ანუ რას ამბობ ეგ არ არის. ეგ არის როგორ ჟღერ. რასაც ამბობ, მაგალითად შენ ხშირად იყენებ რას. სიტყვა რა. რაღაცას როცა ამბობ, აი მე ხშირად ვამბობ რა, რომ რაღაცა და გამივარდა ბერს რო ფიქრობ რა, ხო წარმოგიდგენია, ხო და იმ დღეს რა და აი ეს რა იმდენჯერ როცა ხშირად ამბობ, ესეც აგდებს შენს პოტენციალს წარმოჩინდე უფრო თავდაჯერებულად. რა კითხვა არის? და ბევრ კითხვას როცა სვავს ადამიანი, ანუ შენთვის შეიძლება ცნობის მოყვარე არის, მაგრამ არაცნობიაში გიყალიბებს ჩამოუყალიბებელი, თავდაუჯერებელი ტიპის შთაბეჭდილებას. მთავარი არის ჩანდე თავდაჯერებულად. და ეს იყოს ბუნებრივი. და შენ თუ მაგებს დააკალიბრებ შენ შემთხვევაში, ანუ მთავარია უბრალოდ შეცდომები. და როგორ უნდა გამოვასწორო ეხა ეგ? პრაქტიკა, სტრესი, ყველა რეცეპტს ახლა ვერ დავდებთ, მაგრამ გვაქვს ჩვენი მიგნებები, რასაც 11 წელია ვაკეთებთ და არ არის კომფორტული. ხო, არ არის კომფორტული თითქმის არავისთვის. გავყავს ადამიანები კომფორტის ზონიდან და იქ ვახერხებინებთ იძულების წესით გადალახონ რაღაც. ამიტომ ხო გენები ჩვენი ტრენინგის სპეციფიკა ცოტა სხვანაირი არის რა. შესაბამისად აი ეს რაც მეც ავიკიდე ახლა შენგანი მოგყვები. ხო ახდეთ ადამიანები ერთმანეთზე გავლენას და გავლენაზე როცა ვლაპარაკობ, წეღანას თქვი, ბევრი რამ ჩვენი გავლენების მოდის საზოგადოებიდან და სრულიად აი რაღაც გაურკვეველი შეხედულებებიდან და ისი არის ჩამოყალიბებული და თან რომანტიზებული, რომ ეს ახდენს ჩვენზე გავლენას. მაგალითად, აი ყველას გვეუბნებიან და გვსმენია, რომ ფული ხელის ჭუჭყია, ფული ჯოჯოხეთს ანათებს. ანუ რაღაც ნეგატიურად არის აღქმული, ხო? ეხლა რა კი ენტერპრენერულ თემაზე მუშაობ, მაგიტო ფიქრობ, რომ შენთვის ესეც აქტუალურია, რომ ნახე, თუ ჩვენ მიგვაჩნია ფული ჭუჭყად და ნეგატივად, ბიზნეს საქმიანობა ვაჭრობად და ცუდად, ეს რაღაც მომენტში არა მარტო ინდივიდს უშლის ხელს, რომ რაღაც წარმატებას მიაღწიოს, ამ პერსეფციების, ამ დოგმების, ამ სტერეოტიპების მსხვერპლი ადამიანი და რთულია ჯერ აქ გამოიყვანო, ხო? არამედ თელს საზოგადოებაზე ახდენს გავლენას. და ამიტომაც არის რომ რაღაცა სხვა არსებობს სამყაროს კანონზომიერებები და ის რაც ძალიან ესე ძალიან არ გინდა, იმას არ გაძლევს სამყარო და შესაბამისად არც ადამიანებს და არც ქვეყანას ეკონომიკურ დოვლას არ პირდება ესეთი დალექილი პერსეფციები და შთაბეჭდილებები. სხეულის ენაზე აი შენც ახსენე დასაწყისში აი ეგეთი მომენტი რო არის მაგალითად ჩაკეტილი პოზა, რასაც მე ხშირად ხმარობ ხოლმე რა. ხო არის ეგ მომენტი რომ გარე პირობებიც უნდა შეაფასო. როგორც დასაწყისში მიხსენე, ანუ რის გამო შეიძლება მაგალითად გარეთ ადამიანი ზის, ზამთარიათ, ცივა და ეს ეზის არა იმიტომ რომ დისკომფორტს გზობს, არამედ უბრალოდ შეცივდა, ხო? ამ შემთხვევაში მაგალითად კამერის ის იყო რომ ვცდილობდი რომ შენი კადრში ჩემი ხელები ხშირად არ გამოჩენილიყო, მაგიტომ კომფორტულად ვიგზეინე თავი რომ უბრალოდ ხელები ესე გამეჩერებინა რა. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებიდან რა, როცა
ეგეთი სიტუაციայի რა გამოვიყენე კიდევ. თვითული ახლა რა გამოვიყენე. ხო, როგორ უნდა განსაზღვრო, აი მე ხო არ ვიცი იმ ადამიანის თავში რა ხდება. როგორ უნდა განსაზღვრო მისთვის იდეალური პირობები რა არის, ანუ წინასწარ უცხო ადამიანს ხო ვერ გამოვიკვლევ. ვერა. და ეგეთ დროს რა ვშვები? ძალიან ცოტა დრო გაქვს რომ დაინახო და სწორი მუშაობა უნდა, მაგრამ თავარი არის ის რომ შენ ბევრ რამეს ვერ განსაზღვრავ. ეხლა შენ თუ მელაპარაკე იმაზე რომ აი გასაუბრებაზე მოყავს ვიღაცა და ყველაფერს შენ აკონტროლებ და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, იქ რაღაც სეტაპი შეგიძლია გააკეთო და შეუქმნა დისკომფორტი ძალით, პირიქით ან პირიქით მოუხსნა, დააკვირდე ასე შემდეგ. როცა ვლაპარაკობთ იმაზე რომ სხვა თანამემართებაში ეს რა გავლენას ახდენს, ძალიან კაი კითხვაა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ადამიანი რაღაცას რო გაისვრის, რაღაც სხეულის ენას. ეს არის მისი ბუნებრივი მდგომარეობა თუ გადახვევა და მეორე, უნდა შევაფასოთ გარემო. ანუ რას ნიშნავს ეს? მაგალითად, პერსპირაცია, ოფლიანობა, ხო? შუბლზე, სახეზე ითვლება ტყუილის და სტრესის ინდიკატორად. მაგრამ შეიძლება იმ ადამიანს უფრო მეტი სენსიტივობა გააჩნია იმ ოთახის ტემპერატურაზე, ვიდრე შენ. შეიძლება ენდოკრინოლოგიური პრობლემა აქვს და უბრალოდ ოფლიანობს. შესაბამისად, ვიდრე დასკვნას გააკეთებ, იმდენი ლეიერი უნდა გაიარო, იმდენი ფენა უნდა გაიარო. რომ მუშაობა გიწევს. ესე არ არის, რომ აი ადამიანს ახლა შევხედო, კი, გიყალიბდება, რა თქმა უნდა, ამ ტრენინგებს რო გადიხარ და სწავლობ, მალე ვეხედავ და ხშირად მაშინ ვეხედავ ვის ელაპარაკები, რა უნდა, რა мотиваცია აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს საუბარი შე რო გადააქციო მე გადაწყვეტილების საფუძვლად, რომ აი ეს რო ველაპარაკე, ეს დავინახე, აქ გადაუხვია, ესე იგი ამას ნიშნავს და რაღაც, ხო? ბევრი კონტროლის მექანიზმი ისწავლება, რომ ამ ფილტრში უნდა გაატარო ეს გადაწყვეტილება. ესე არ არის, რომ მე რაღაც დავინახე, გაუვარდა, მატყუარა, ეს მოიტყუა, მოდი ახლა რა ვიცი, დავიჭიროთ ან აღარ ვენდოთ ან უარი უთხრათ კონტრაქტზე ან რაღაცა. მე ადრე როცა დავიწყე სხეულის ენის რაღაცების შესწავლა, აი სულ მიჩნდებოდა ეგეთი კითხვა, რომ როცა სასამართლოებში დგება საბოლოო გადაწყვეტილება, აი მთავარ როლს რატო არ თამაშობს იმ ადამიანის სიტყვა, ვინც სხეულის ენას კარგად იცნობს და აკვირდება ორივე მხარეს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ითქვას, რომ განსხვავებით საზოგადო აზრისა, რომ ეს არის კონკრეტული მეცნიერება და ზუსტიც, ძალიან ბევრი кейსი იყო, მათ შორის სასამართლო პრაქტიკაში, ამ ყველაფრის ცდომილების. ასე მაგალითად, ერთ-ერთ შტატში, ძალიან დიდი ხნის წინ, ერთ-ერთ ადამიანს პოლიგრაფისტის შედეგების საფუძველზე გამოუტანეს გამომტყუნებელი განაჩენი. ანუ დაკითხეს ადამიანი პოლიგრაფის საშუალებით და იქიდან გამომდინარე რომ აჩვენა ტყუილები გარკვეულ პასუხებზე, ის მიიჩნიეს დამნაშავედ. დიდი გავლენა იქონა, ესე პირდაპირ ეს არ იყო მთავარი, რაზეც აეგო ეს, მაგრამ იქ მთელი ასე ვთქვათ გავლენა მოხდა, მათ შორის ნაფიცსაჯულებზე, ყველაზე და ამან იქონია მთავარი გადაწყვეტილება. დაახლოებით 20 თუ 25 წლის შემდეგ ამერიკაში არის ეგეთი პრაქტიკა, რომ სტუდენტები და მათ შორის სპეციალისტები ზიან ამ არქივებს, ანუ ღია არის, ძალიან კომფორტულია მათთან მუშაობა და სწავლობენ ბევრ რაღაცას და ერთ-ერთ ეს სასწავლო რაღაც პრაქტიკაში თუ კვლევაში თუ რაღაცაზე ეს მუშაობდნენ, ამოიღეს ამ კაცის кейსი და პოლიგრაფის თემა იყო, თუ არ ვცდები, პოლიგრაფის მიმართულებით რაღაცა სწავლობდნენ და დაასაბუთეს ის, რომ ეს ადამიანი უდანაშაულო იყო და მიზეზი რის გამოც პასუხები დაფიქსირდა როგორც ტყუილი ამ პოლიგრაფის დაკითხვაზე, იყო ის, რომ ის ვინც აწარმოებდა დაკითხვას, ქონდა ღრმა დეკოლტე. სექსუალურად აღეგზნო ტიპი. ნახე, სექსუალურად აგზნებამ იგივენაერი როგორ თქვა, ინდიკაციები გააკეთა პოლიგრაფზე, როგორცაც გააკეთებდა ტყუილი. ერთ-ერთი მთავარი სირთულე ტექნოლოგიებშიც კი ეს არის განასხვავო თუნდაც სექსუალური აგზნება, დაძაბულობა, ნერვიულობა და ტყუილი ერთმანეთისგან. ამიტომ ამას სჭირდება პრაქტიკა. და სასამართლოშიც ამიტომ ვერ იპოვა ამ ყველაფერმა სრულფასოვანი, ასე ვთქვათ, თან, იცი რა, სამართლებრივად არ არის ეს სწორი, იმიტომ რომ
სამართლის საფუძვლები და მთავარი პრინციპები რაც არის, ეწინააღმდეგება ამ ყველაფერს. თორე ახლა მაგალითად საუბარი იმაზეც მიდის, რომ ნაფიც საჯულებში შემოვიდეს AI-ის ტექნოლოგია და რაღაც ტექნოლოგიურად გადაწყდეს და ნაკლები მიკერძოებულობა იყოს და ის, მაგრამ საბოლოო ლეგიტიმაცია ტექნოლოგიებს და ამ ყველაფერს არ გააჩნია, იმიტომ რომ სამართლებრივ პრინციპებთან მოდის წინააღმდეგობაში. და AI-ის დღეს ამ პოპულარული არის წინახსენი და რამდენად ხედავ მის რისკს ამ სფეროში? ტოპ თემა არის დღეს, თავარი ტენდენცია და ყველა საუბრობს იმაზე, რომ და გაცნობიერებული და რეალური რისკია, რომ AI შეცვლის უმეტესობას ჩვენი როლების. ანუ უმეტესობა პროფესიების და როლების უბრალოდ აღარ იარსებებს. და ეს რეალურია. უკვე დღეს არის შესაძლებლობა, რომ მაგალითად შენ აღარ ყავდეს ბუღალტერი და AI აგენტმა გააკეთოს დეკლარაციები, განაცემების ინფორმაცია, ყველა გატარება შენი ამონაწერის მიხედვით ავტომატურად ამოიღოს და ყველა ტექნოლოგია არის ადგილზე, რომ შენ დღეს ბუღალტერი აღარ ყავდეს. მე ვიძახი 95% ბიზნესებზე საქართველოში. იგივე შემიძლია თქვა იურისტებზე. მათი უმეტესობა საქმიანობის ბევრი როლი არის იურისპრუდენციაში, ხო? ადვოკატი დაწყებული, მოსამართლე, მაგრამ სახელშეკრულებო სამართალი, ხელშეკრულებების შექმნა, ეს ყველაფერი AI-ს უკვე შეუძლია. 2-3 წელიწადში უმეტესობა ეს როლები აღარ იარსებებს. მათ შორის ტოპ თემები რაც არის, ახლა ახალი თემები, ხო, ფრონტ-ენდ დიზაინი, ტექნოლოგიები, სოციალური მედია მარკეტინგი, მაგალითად, ვინც ამ მიმართულებაზე არის და ნახა ბოლო აპდეითი მეტასი, Andromeda რაც გამოვიდა, საერთოდ შეიცვალა ყველა ის მეტრიკა და ის ტექნიკა, რაც ადრე კეთდებოდა მარკეტინგში და ახლა გადავიდა AI based მარკეტინგზე. ეს ყველაფერი რეალურია, რომ იცვლება. მაგრამ რასაც არავინ არ ამბობს, როდესაც გაქრება შენი როლი, შენი პროფესია, შენი საჭიროება, მაშინ რა რჩება მთავარი 5-10 წელიწადში, რა იქნება ის მთავარი, რითიც შეუნდა შეძლო პოზიციონირება როგორც მეწარმემ, ადამიანმა, პროფესიონალმა, ხო? მთავარი და რასაც ვერასდროს ვერ შეცვლის AI, ეს არის ადამიანური უნარები, რბილი უნარები. ანუ შენ თუ შეგიძლია დაარწმუნოს ხვები რაღაცაში, მართო ადამიანები, იყო ლიდერი ორგანიზაციაში, განმუხტო კონფლიქტები, გაყიდო, მოელაპარაკო, იმუშაო გუნდთან, ხო? ეს უნარები ფიქრობ უფრო და უფრო წინ წამოვა, იმიტომ ეს არის ის, რასაც ვერასდროს ვერანაირი ტექნოლოგია ვერ ჩაანაცვლებს. შეგიძლია თქვა ნებისმიერ მიმართულებას და გეტყვი გადაწყვეტილებას, რომელიც 80% შემთხვევაში უკვე არსებობს, ან თუ არა მაქსიმუმ 2-3 წელიწადში იქნება ტექნოლოგიურად იმის შესაძლებლობა, რომ ნებისმიერი შენი დასახელებული პროფესია როლი გაკეთდეს ავტომატიზირებულად შენს გარეშე. მაგრამ რაც შეეხება მოლაპარაკებებს, ადამიანურ ურთიერთობებს და ამ რბილ უნარებს, ეს იქნება სამუდამოდ და შეუცვლელი. ამიტომ თავარი რასაც ვიტყოდი AI-ზე, რომ პირიქით რაც უფრო წინ მიდის ტექნოლოგიები, უფრო და უფრო მეტად ვრწმუნდებით, რომ თავარი არის ადამიანური უნარები. დღეს ისე AI-ს შეუძლია ადამიანის სხეულის ენის წაკითხვა და ეგეთი? კი, არა მარტო დღეს, დიდი ხანია. მე მუშაობდი 2016 წლის ამერიკის საარჩევნო საპრეზიდენტო კამპანიის ანალიზზე, სხვა კუთხით, მაშინ კიბერუსაფრთხოების კუთხით რაღაცები მოხდა და ჩემი თემა იყო რუსეთის ფედერაციის სპეცსამსახურების პოტენციური გავლენა ამერიკის საარჩევნო პროცესზე, მაგრამ იმ პერიოდში პირველად იყო, რომ Microsoft-მა გამოიტანა ტექნოლოგია და მთელი ასე თქვა დებატები ჰილარისა და ტრამპს შორის გაანალიზა AI-მ რეალურად. ამიტომ ძალიან ხშირად გამოიყენება ეს უკვე და კიდევ უფრო ხშირად გამოიყენებოდა და გამოიყენება ისეთ თემებში და დიდი ხნით ადრე გამოიყენებოდა, ვიდრე ახლა არის ცნობილი. ანუ არის რაღაცეები, რაც 20-25 წელი ჯერ მუშავდება ცოტა სხვა მიმართულებით, სხვა წიაღში და მერე გამოდის უკვე სამოქალაქო მოხმარებაში. ამიტომ კი გამოიყენება. გასაგებია. მოლაპარაკებების თემას მინდა ცოტა დაუბრუნდეთ. მაინტერესებს შენგან ყველაზე ხშირი შეცდომა რა არის მოლაპარაკებების დროს? ყველაზე ხშირი შეცდომა მოლაპარაკებებში. საკუთარ თავზე ფიქრი. რას გულისხმობ? ნახე, როდესაც რაღაცა მოვლენას ხდი შენს შესახებ ამბად. ეს არის ყველაზე ხშირი შეცდომა, არა მარტო მოლაპარაკებებში, არამედ ნებისმიერ კომუნიკაციაში და საჯარო გამოსვლებშიც. ანუ მე როდესაც ყვები
მინდა რომ შენ მოგიტანო რაღაც თემა და ამაზე გელაპარაკო და მევყვები იმ გზაზე ეს როგორ მოგიტანე, რატომ ეს და აი რატომშიც კი ჩემი სენტიმენტი არის, იმიტომ რომ მე ვარ ესეთი და მე ვიფიქრე ამაზე და მე ვარ ეს ტიპი, ვინც ამას მიაქცია ყურადღება და აი ნახე რა კარგი ტიპი ვარ და მეორე ხარისხოვანი ხდება ეს. ჩემი აზრით, ჩვენი საკუთარი თავის მიმართ დამოკიდებულება ხშირად არის მთავარი შეცდომა. და ამას დავარქმევდი ეგოს. კიდევ ერთხელ მივალთ ისევ აქ. ეგო არის ჩვენი მთავარი პრობლემა. ეგო გაიძულებს შენ, რომ არ შეხედო მეორე ადამიანს, არ შეაფასო სათანადოდ. მაგალითად კიდევ ერთხელ რატომ უსაფრთხოება კიდევ ერთხელ მოლაპარაკებებში, ხო? უსაფრთხოების ბიბლია თითვლება სუნძის ომის ხელოვნება. და მათ შორის კლაუზევიცის სტრატეგიები. რო ნახო ეს ყველა დიდი სტრატეგიების, ასე ვთქვათ, რომ შეაჯამო და გამოიტანო 4-5 მთავარი პუნქტი, აუცილებლად ამ 5-ში იქნება ის, რომ არასათანადოდ შეაფასე მოწინააღმდეგე. მეორე მხარე. და როცა მაგას აკეთებ და მიგაჩნია რომ ახლა ამან რა იცის, ამან რა უნდა გაიგოს, ან რაღაც, ხო, ნუ შენი ეგოდან ამ პარტავნობიდან გამომდინარე რაღაცებს აკეთებ და წყვეტ, ეს არის მთავარი შეცდომა და ამავე ეგო გაიძულებს იმას, რომ შენ უფრო შენს თავზე დაკონცენტრირდე, არ ჩაურმავდე სხვას. არ იფიქრო რეალურად რა უნდა. და ხშირად იმდენად კონცენტრირებული ვართ ჩვენს თავზე, ჩვენს პროდუქტზე, ჩვენს იდეაზე, სერვისზე, რაღაც თემაზე, რაც გვინდა რომ გავიტანოთ, მათ შორის პირადშიც, რომ გვაუცდება, რომ კი, მაგრამ მეორე მხარეს ამ დროს რა უნდა, რო შეხვდით მისი მოლოდინი რა იყო? შენ რას ყიდი და ის რას ყიდულობს? შენთვის ეს სხვა ღირებულება, იმისთვის სხვა და ერთ ტალღაზე არ ხარ საერთოდ. და ამ შეცდომას კიდევ უფრო მეტად აღვივებს, აი ბიზნეს ტიპის ტრენინგები. ბიზნეს კი არ ვერჩი რამეს პირიქით. უბრალოდ თავარი შეცდომა ის არის, რომ ლოკალიზებას არ აკეთებენ ხოლმე. აიღებენ რაღაც პირობ და ბრაიან ტრეისის ან რაღაცა ჰარვარდის მეთოდს ან ოქსფორდის ან რაღაცის და იღებენ ერგავენ საქართველოში. საქართველოს ეთნოფსიქოლოგია სხვა არის ვიდრე ამერიკის. როგორ გითხრა, ნებისმიერი ტოპ შარკი რო ჩამოიყვანა ამერიკიდან, ვინც შექმნა მრავალმილიარდიანი ინდუსტრია და საქართველოში გამოატარო ის 90-იანების პერიოდი და მოიყვანა დღემდე, ძალიან ცოტა გადარჩებოდა, თურმე გადარჩებოდა და მიაღწევდა იმ შედეგს. ანუ კონტექსტუალურია ყველაფერი და აი ეს ბიზნეს სივრცე გაკარგინებს ხოლმე რა მაგ ნავიგაციას და ნახე როგორ არის დაყენებული თითქოს მეორე მხარე არის რაღაცა შენი მოწინააღმდეგე. მე კი ვამბობ, რომ ბრძოლა არის, მაგრამ ბრძოლა სხვასთან კი არ არის. მე და შევესაც რაღაცაზე ვლაპარაკობთ და მე მინდა რომ შევთანხმდე, შენ ჩემთვის მოწინააღმდეგე არ ხარ. თუ ამ პოზაში ჩავდექი, იდეა იკარგება, ანუ შეთანხმებას ხომ უნდა მივახციოთ, ხო? agreement იგივე რა არის, თანხმობა, ხელშეკრულება რა არის, ხელის შემართება, შეთანხმება, ხო? თუ მე ამ პოზიციაში ვდგავარ, რომ შენ და მე სხვადასხვა ტიპი ვართ. მე ახლა რაღაცა უნდა ძალით გაიძულო და გაყიდინო. შენ ახლა შენთვის მორიგი ადამიანი ვარ, ვისგანაც თავი უნდა დაიცვა, რომ ძალით რაღაცა არ იყიდო. და მოიშორო კულტურულად. რა პოტენციალი გვაქვს იმისა, რომ შევთანხმდეთ? და ჩვენ რასაც ვამბობთ, და ჩვენი მეთოდი როგორიც არის, რომ მე და შენ უპირისპირდებით კი, ოღონდ ერთმანეთს კი არა, პრობლემას. და ეს გამოიხატება ყველაფერში. თუნდაც ჯდომაში, რომ არა ახლა ეს ეტაპი პოდკასტის მე არ მიყვარს ხოლმე პირისპირ ჯდომა ადამიანებთან. იმიტომ რომ როცა პირისპირ შედებით შეხვედრაზე, იქნება რაღაც ოპოზიტური განწყობა, იქნება რაღაც ფარული წინააღმდეგობა. მე და შენ აი რო ჩაატარო ექსპერიმენტი და ჩაატარო შეხვედრა არა პირისპირ დაждდომით, არამედ გბერზე დაждდომით, ხო? უკვე დაინახავ რომ სხვანაირად გზნობ თავს და დაინახავ უკვე ის როგორ გზნობს თავს შენზე გვერდზე მჯდომი. და ძალიან ხშირი შეცდომაა ხოლმე რომ შედიან მოლაპარაკების ოთახში როგორც წესი და განლაგდებიან ერთ მხარეს მასპინძელია, მეორე მხარეს სტუმარი და ეს ორი ოპოზიტური ფლანგია. იდეა არის ის, რომ ავირიოთ, გვერდ დავждდეთ და ვიპოვოთ ის პრობლემა, რაც უნდა გადავჭრათ. მე თუ შენ არ გთავაზობ რაღაცა ისეთს, რაც პრობლემას რეალურად აგვარებს, მაშინ ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე თეატრია და სისულელეა. რატო ხდები საერთოდ? მაგრამ მე თუ მჯერა რომ შემილია შენ შეგიქმნა ღირებულება, გადაგიჭრა პრობლემა და მოგიგვარო საკითხი გონივრულ ფასად და სამართლიან ფასად, მაშინ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ამ პრობლემაზე. მე და შენ კი არ უნდა ვეწინააღმდეგოთ ერთმანეთს. მოდი ვთქვათ, რომ შენ პირობითად შეიძლება მოგწონდეს ეს იდეა, მაგრამ ბიუჯეტი არ გქონდეს. მაშინ ჩვენი პრობლემა არის ბიუჯეტი. როგორ იმუშაოთ ამ ბიუჯეტზე? რა ვიცი,
გეგმა შემოგთავაზებ გადახდის, რაღაცას დავაბარტერებთ შუაში, რაღაცას სხვა ბენეფიტს ავიღებ, შენ პარტნიორებთან გავალ და აქედან ავიღებ რაღაცა ღირებულებას. ანუ სუფთა ინტერპრეტიული თემა არის, მაგრამ თავარი არის, რომ პრობლემა ჩვენ შორის არ არის. ცალკეა და აი ამას ვებრძვით. როცა ამ პოზიციით ხარ და როცა ეგო არ არის შენი წინააღმდეგობა, მაშინ ყველაფერს შეძლებ. გასაგებია. ნელ-ნელა უკვე ბოლოში გავდივართ და მინდა ეგეთი რაღაცა გკითხო. იმის გაანალიზებით, რაც დღეს ვისაუბრეთ, ჩემი აზრით რა არის ის მნიშვნელოვანი თემა, რაც დღევანდელ ეპიზოდში უნდა გვეთქვა და არ გვეთქვამს? არ ვიცი, აი რატომ ვაკეთებთ ამას? ანუ არა ამ პოდკასტს, არამედ შენს ირგვლივ ადამიანები, ვინც გიყურებენ, გისმენენ და ის სტუმრებიც, რომლებიც ჩვენთან მოდიან, ხო? და შენს რასაც აკეთებ. რატო ვაკეთებთ ყველაფერი იმას, რასაც ვაკეთებთ? რა არის ჩვენი საბოლოო არ მიყვარს ხოლმე ეს ბარბარიზმები, მაგრამ ენდგეიმი რა არის ჩვენი? რა გვინდა? რატომ ვაკეთებთ? შენ რატომ ვაკეთებ? მე იმიტომ ვაკეთებ, რომ ძალიან ბევრი კითხვა დამიკროვდა, ბევრი რაღაც სადე არ გამომივიდა და მინდა უბრალოდ გავიგო იმ ხალხისგან, ვინც უკვე დავინახე, რომ იქ არიან, სადაც მე მინდა მივიდე და გავიგო ის ნაბიჯები, მე რა შემიძლია გამოვიყენო, რომ ერთ დღეს იქ მოვხვდე. ძალიან მაგარი. ანუ შენ გინდა ამოხსნა რეცეპტი ისეთ გარემოში, სადაც ყველა ამ რეცეპტს მოდი ვთქვათ აზის, მალავს, არ გეუბნება, ეს რეცეპტი ამოხსნა, გამოიყენო შენ, რომ პრაქტიკაში გამოსცადო და გაუზიარო სხვებსაც. ზუსტად. იმიტომ რომ ამ გზაზე ვიპოვეთ ძალიან ბევრი ჩემნაირი ადამიანი, რომელიც თურმე ზუსტად ჩემნაირ პრობლემებს აწყდებოდა და ნებისმიერ აი მაგალითად ძალიან მიყვარს, როცა მაკრიტიკებენ მე ეპიზოდში რა, რაღაც შენიშვნას მომცემ, იმიტომ რომ ვიცი რომ ჩემნაირი კიდე ძალიან ბევრი ადამიანი არის და ჩემ მაგალითზე შემიძლია ბევრს დავეხმარო მაგ მიმართულებით. კი, მე ვიტყოდი, რომ ჩემთვის თავარი არის საინტერესო მოგზაურობა. ხე? მე გითხარი, რომ რაც დავიწყე პატრიოტული სენტიმენტებით. უცბელად ასეა. ბევრი ოფერი მქონდა იმ პერიოდში, წასვლის, რაღაცების შეცვლის, გადალაგების და გაუძელი ამ სტუნებას და ხელოვნურადაც გავაკეთე რაღაცები, რომ არ წასულიყავ და მებრძოლა იმენს რა ყოფილიყავ. და არ იყო ადვილი. იმ პერიოდში, როცა მე დავიწყე დაზვერვაზე ლაპარაკი, ღიად, რაღაც, ვერ წარმოგიდგენია რამდენი ბრძოლა და წინააღმდეგობა გავიარე. ჩემთვის მთავარი არის, რომ ეს მოგზაურობა იყოს საინტერესო და ღირებული. იმიტომ რომ ყველას რაღაც ერთი ესეთი მოგზაურობა გვაქვს რა. მინდა რომ რაღაც მნიშვნელოვანი შევქმნა და ამ შექმნის გზაზე ხალხი უფრო მეტად გავაცნობიერო, უფრო მეტად დავანახო რაღაც პრობლემები, გადაუჭრა რაღაც პრობლემები იმ ფორმით და იმ გზიდან და იმ ადგილიდან, საიდანაც მე ეს მიმაჩნია ყველაზე სწორად. და მინდა ამ პროცესში ხალხი გავაერთიანოთ. ნახე, ყველაზე დიდი პრობლემა ახლა აი ნეტვორკინგი ახსენე და ჩვენი кейსის ერთ-ერთი კომპონენტი 4 გვაქვს რა, განათლება, ინოვაცია, უსაფრთხოება და ნეტვორკინგი. ჩვენი ქვაკუთხედი არის ნეტვორკინგი. და ესეც იმიტომ, რომ ჩვენი მთავარი პრობლემა არის ჩვენი დაყოფა. ძალიან ბევრს იქნება ეს პოლიტიკურად, იქნება ეს სოციალურად, ბევრნაირი დაყოფა ხდება ჩვენი ყოველ დღე სხვადასხვა საიოფსის კამპანიით, манипуляციით, მედია გვატერორებს, იქ რაღაც ნარატივები შემოდის, ყველა თავს გვესხმის ყოველ დღე. ყველა საშუალებაში, ტელეფონით, ტელევიზორში, სკოლაში ბავშვებს ესხმიან თავს, იმ თვალსაზრისით თუ რა ინფორმაციას ტენიან და როგორ, ცოტა მიჭირს ხოლმე აქ ვიყო ესეთი. გავაკონტროლო რაღაც სიტყვები, მაგრამ კიდევ ვცდილობ. იმიტომ რომ განათლება კიდევ ძალიან დიდი პრობლემა არის რა. და ყველანი ვართ დაყოფილები, ყველანი ვართ მოცდენილები იმ თავარ ინფორმაციას და მარტივად რო გითხრა, მე ვიცი რომ შენ თენ დიდი ცხოვრების ნაწილი უკავშირდება ილუზიებს. ილუზია სხვა არაფერი არაა, თუ არა ყურადღების გადატანა. და როდესაც ყურადღება გადაგავს რომ რაღაცა ეს სიტყვას გააფუჭეს, მაგრამ ტრიუკი გააკეთო. ხო? აი აქ იმალება მთავარი საფრთხე და მე რაღაცნაირად მინდა რომ ადამიანებს მივცეთ ცოდნა, უნარები, ფხიზელი თვალე საშუალება რომ დაინახონ ეს ყველაფერი, რა ხდება მიღმა, არ მოცდნენ სისულელეებზე და საკუთარი თავი გაწიონ წინ. იმიტომ რომ გუწფელად მინდა რომ ამ ქვეყანაში სრულფასოვნად, ლაღად, ბედნიერად ვიცხოვრო
და იყვნენ ადამიანები, ვის ერთადაც შემიძლია კომუნიკაცია და საქმის კეთება. ჩემი პირდაპირი გავანებოთ თავი პატრიოტიზმის მარგინალური ინტერესია, რომ აქ ვიყო და ჩემს იგივე მყოფი ადამიანები იყვნენ კარგად განათლებულები თემაში. ვილაპარაკოთ მეტი ტექნოლოგიებზე, ბიზნესზე, ვიდრე შაურმაზე და ხინკალზე. ძალიან მიყვარს ხინკალი. მაგრამ ანუ ცოტა, როდესაც ინოვაციების ტოპ თემებში ქვეყანაში ხინკალი გვაქვს, ხინკლის ასაღები პლასმასი, ხო? ცოტა სხვაგან ვართ. და ბავშვობიდან ეს მინდოდა, მიხვდი, ანუ ჩემთვის მარტო ის კი არ იყო, რომ აი როგორ დაგვარტყეს და აგერ კიბერინფრასტრუქტურა დაგვინგერიას და აგერ ომში რა მოხდა და ეს ხო იყო, მაგრამ მანამდე დავიწყე მე კიბერი. ზუსტად იმით, რომ ჯერა რომ ტექნოლოგიები, განათლება, ინოვაციები, ბიზნეს მოლაპარაკებები იქნება ეს თუ დიპლომატიურ სივრცეში მოლაპარაკებები ეს უნარები, ხო? ეს არის ის, რამაც ჩვენ შეიძლება წინ გავქციოს. სხვა არაფერი, არ მჯერა არც წარმოების პოტენციალის ახლა ამ ეტაპზე, არც ტურიზმის პოტენციალის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა ჭირდება ამ ყველაფერს და ამის ფული და დრო ჯერ არ გვაქვს. და არც ღვინის წარმოების, რომელიც კომერციულ არხად იქცა კონკრეტულ კარტელებში და დიდად ეს ქვეყანას არ ხმარდება, ისე როგორც პოტენციალს ასე ვთქვათ აჩვენებენ. ჩვენი ერთ-ერთი შანსი, ჩემი შენი და ყველას ვინც ახლა აგზიან და ვინც ახლა გვიყურებენ. არის ის, რომ ჩვენ სწრაფად ტექნოლოგიების ბიზნესის და სხვა, ასე ვთქვათ, დღევანდელი ტენდენციური დარგების კომბინაციით გავარღვიოთ სწრაფად ეს სივრცე და გავიდეთ წინ. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში არის უსაფრთხოება. და თუ ამ პროცესს მე ხელს შევუწყობ, თუნდაც იმით, რომ სწორ ადამიანებს მიუტან სწორ ინსპირაციას, სწორ ადამიანებს, რომლებიც ხვალზე იქნებიან გადაწყვეტილების მიღები რაღაც ადგილებში. წინასწარ მივცემ ცოდნას და დაეხმარებათ ეს ცოდნა მათ იმაში, რომ სწორად გადაჭრან პრობლემები და თუ გარკვეულ ორგანიზაციებს დავეხმარებით თუნდაც უსაფრთხოების სერვისებით და ამით უფრო დაცული იქნება რაღაც სივრცე, ეს ჩემთვის მთავარი ალბათ მიღწევები იქნება და ვცდილობ, რომ რაღაცნაირად ამ კუთხით კარგი შედეგები მქონდეს. კარგი. ვფიქრობ ძალიან საინტერესო დიალოგი გამოგვივიდა და ეხლა მინდა ახალი რუბრიკა დავამატე. ბოლოს სტუმარი უტოვებს მომდევნო სტუმარს კითხვას. ხო. და შენ შეხვდა ეგეთი კითხვა ეხლა. რა იყო შენი ყველაზე წარმატებული ინვესტიცია? ჩემი ყველაზე კარგი ინვესტიცია, ესე ხო? კარგი წარმატებული. ჩემი ინვესტიცია და ჩემი ბევრი ხელოდება რომ თქვა რომ რაღაცა $20 დავიწყე кейსი. ხო, როგორც არის ხოლმე. არა, ჩემი თავი ინვესტიცია არის ჩემი მეუღლე, ჩემი პირადი ურთიერთობა, ჩემი ოჯახი. და ეს იყო ინვესტიცია. მატერიალურად არ გაიგოთ ეს საკითხი. დრო, კომპრომისები, ენერგია, რაღაცების გვერდზე გაწევა იმისთვის, რომ ეს ურთიერთობა ისე ყოფილიყო, როგორც უნდა ყოფილიყო, ხო? ეს არის ჩემთვის თავარი. და რატომ? ნახე, ვერ მივიღებთ ვერანაირ იმაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ცხოვრებაში. აი ჩვენ ხო ვასწავლეთ ტყუილის ამოცნობას, მოლაპარაკებას, რაღაცები, რომ გადაწყვეტოთ სწორად, კარგად, უკეთესად და სწორად წარმართოთ ჩვენი ცხოვრება და ვიყოთ წარმატებულები და ეს წარმატებაც რა არის, ვერ დავარქვით სახელი და ასე შემდეგ. არ არსებობს ცხოვრებაში იმაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რასაც შენ მიიღებ. ხო, და ინვესტიციას თუ გინდა, ვიდრე შენი მეორე ნახევარია. ამას შეუძლია შენი ცხოვრება, შენი კარიერა, შენი ყველაფერი დაასრულოს ამ პირიქით. საერთოდ სხვა სიმაღლეებზე ახვიდე. ადამიანი რომელთან ერთად უნდა იყო მთელი ცხოვრება, შექმნა ოჯახი, ყავდეს შვილები, ეს არის მთავარი ინვესტიცია და მთავარი გადაწყვეტილება. მერე მოდის ყველაფერი ის, რაც ხო, შენ პროფესიულად, კარიერულად, ან თუნდაც შენი სენტიმენტებისთვის გჭირდება. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ეპიზოდი გამოვიდა. მეგობრებო, მადლობა თქვენც რომ ბოლომდე უყურეთ ეპიზოდს. აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში.